My name is Jack Hannock, and I am an American TV journalist and a television director. So I'm much more used to being behind the camera. ჩემი სახელია ჯეკ ჰენიკი. მე ამერიკელი სატელევიზიო ჟურნალისტი და რეჟისორი გახლავართ. ამიტომ კამერის უკან დგომას უფრო ვარ ჩვეული ვიდრე მის წინ. სურს ყველას მოგესალმოთ მსოფლიო ოჯახური კონგრესის ამ რეგიონალურ კონფერენციაზე. უნდა მოგახსენოთ, რომ მსოფლიო ოჯახური კონგრესი ოჯახზე, სიცოცხლეზე ორიენტირებული უდიდესი საერთაშორისო ქსელია, რომლის აქტივისტები, სწავლულები, ლიდერები, არასამთავრობო ორგანიზაციები ბუნებრივ ოჯახს უჭერენ მხარს. ჩვენ დღეს ზალზე გამორჩეული შემადგენლობა გვყავს. კონფერენციას ესწრება ფაბრის სორლინი, საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიის დირექტორი და ამავდროულად გეოპოლიტიკური ანალიტიკოსი და მკვლევარი. ის უკიდურესი პასუხისმგებლობითა და ერთგულებით ეკიდება ტრადიციულ ოჯახურ ფასეულობათა დაცვას. ფაბრისი ერთსქესიანი ქორწინების წინააღმდეგ საფრანგეთში გამართული პირველი დემონსტრაციის ორგანიზატორი გახლავთ. And he's very committed to the defense of the traditional family values. Fabrice is the organizer of the first demonstration in France. ეს იყო პირველი ერთსქესიანი ქორწინება, რომელიც 2004 წელს იმ დროისთვის არალეგალურად იზეიმა ბრიგასის მერის მოადგილემ. 2005 წელს ფაბრისმა სხვადასხვა ასოციაცია შექმნა ახალგაზრდობისთვის ტრენინგების ჩასატარებლად. ყოველთვიურ შეხვედრებს აწყობდა. წლების მანძილზე ზამთრისა და ზაფხულის სკოლების ორგანიზებას ახდენდა. ფაბრისმა ასეულობით ახალგაზრდას ჩაუტარა წვრთნა ტრადიციულ ოჯახურ ფასეულობათა გამტკიცების მიზნით. თავად ფაბრისი დაქორწინებულია და 6 შვილის მამა გახლავთ. ახლა ხასის საფრანგეთის წარმომადგენლად დაინიშნა მსოფლიო ოჯახურ კონგრესზე. დიდ მადლობას ვუხდი მას მოგწანებისთვის. He is married. He's the father of 6 children. And he was recently appointed to be the representative of France to the World Council of Families. So, Fabrice, thank you so much for coming. Next to him we have Alexei Cuomo. Now Alexei is the world ჩვენთან გახლავთ ალექსეი კომოვი. ალექსეი გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში მსოფლიო ოჯახური კონგრესის ელჩია. ზალზე გაგვიმართლა, რომ დღეს ბატონი ელჩი ჩვენს კონფერენციას ესწრება. ასევე ბედნიერები ვართ იმით, რომ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მსოფლიო ოჯახურ საბჭოში ჩვენი ელჩი გვყავს. ის აგრეთვე სენდბეის ფონდის საერთაშორისო პროგრამის დირექტორია. მივესალმოთ ალექსეის. Very pleased with that. He's also the international program director for the St. Basil the Great Foundation. So, Alexei, welcome, welcome, welcome. Then, the man who needs no introduction. So, should I introduce you anyway? It's okay. This is Levan. კონფერენციაზე მოწვეულია ლევან ვასაძე. საქართველოს დემოგრაფიული აღორძინების ფონდის თავმჯდომარე. ის ამ ქვეყანაში სიცოცხლის მხარდამჭერი მოძრაობის მთავარი წარმომადგენელია. დარწმუნებული ვარ, მას ყველა თქვენგანი იცნობს. მისი ყოფნა ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. ჩემის მხრივ მინდა განვაცხადო, მთელი ცხოვრება პროფესიული ჟურნალისტი ვარ. დღეს კი აქ ვიმყოფები როგორც თქვენი ქვეყნის სტუმარი. გაგონილი მქონდა ქართველთა ლეგენდარული სტუმართმოყვარეობის შესახებ, მაგრამ არ მჯეროდა, რომ ასეთი რამ სინამდვილეში არსებობდა. As I said, I have been a professional journalist all my life, and I am here today as a guest of your country. And I must say that I have only heard of the legendary hospitality that is offered by Georgians, and I didn't believe such a thing could be possible. But last night, წინაღამეს ლევანმა მიჩვენა, რომ თქვენი სტუმართმოყვარეობა ყოველგვარ მოლოდინს აჭარბებს. მან ბევრი ტრადიციული სადღეგრძელო შესვა. მე როგორც ამერიკელს მომეწონა უცხო ქვეყანაში ასე გულითადად რომ შემხვდნენ. ფიქრობდი ის და მისი ხალხი იდეალური მასპინძლები არიან. ნეტავ იდეალური სტუმარი როგორი უნდა იყოს საქართველოში. იდეალური სტუმრის როლი საქართველოში როგორც ჩანს ისტორიულია. თქვენს ქვეყანაში ათასწლეულების მანძილზე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულ მრავალ ადამიანს უმოგზაურია. როცა ვინმე აქ ჩამოდის და მას ისე ხვდებიან მე როგორც დამხვდით, ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ასე ჟღერს. რა ახალი ამბავი ჩამოგიტანათ მან? რა პირველი ხელის ინფორმაციას ფლობს, რომ გაგიზიაროთ? Many people from around the world have traveled your country for thousands of years.
And when someone comes to your country and you welcome them, as you all have welcomed me, the most important question is, what is the news that you bring? What do you know firsthand from around the world? So მე დღეს აქ იმისთვის არ მოსულვარ, რომ ჩემი შეხედულებები გაგაცნოთ. ან რჩევა და რიგება მოგცეთ, რა გააკეთოთ. არაფერი მსგავსი. აქ მხოლოდ ერთი მიზნით მოვედი. ჩემთვის ცნობილი ფაქტები წარმოგიდგინოთ. პირველი ხელის ფაქტობრივი მასალა იმის შესახებ, თუ რა ხდება ამერიკაში ამ საკითხების ირგვლივ. მერე უკვე თავად გადაწყვიტეთ, როგორ გამოიყენოთ ეს ინფორმაცია. And then it is for you to do with this factual information whatever it is you feel you should do. ამის გათვალისწინებით მსურს ყურადღება გავამახვილო იმ ცვლილებებზე, რომლებიც ამერიკაში ქორწინებასთან დაკავშირებით ხდება. ქორწინების საკითხი შეერთებულ შტატებში უაღრესად საინტერესოა. ჩვენ გვყავს უზენაესი სასამართლო, რომელსაც მთავრობაზე მეტი უფლებამოსილება გააჩნია. მისი გადაწყვეტილებით ცალკეული რეგიონი, ანუ შტატი, უფლებამოსილია განსაზღვროს, ვის შეუძლია დაქორწინება და ვის არა, რა ფორმით და როგორ უნდა მოხდეს ქორწინება. Each individual area or state has the right to decide who can get married and who can't get married, and how a marriage can happen and how it can be dissolved. And on the bottom there are a number of სლაიდზე ხედავთ კანონის მიმოხილვას იმ ფორმით, როგორც მას კორნელის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს ასწავლიან. აქ გარკვეულ შეზღუდვებს ვაწყდებით. ზოგიერთ შტატში კანონი ითხოვს სისხლის ანალიზს. ტესტს გონებრივ შესაძლებლობებზე ან იმის დასადასტურებლად, რომ დასაქორწინებელი წყვილი საპირისპირო სქესისაა. ძალზე საინტერესოა, რომ მრავალი წლის მანძილზე შეერთებულ შტატებში ქორწინება მემკვიდრეობით მიღებული სამოქალაქო უფლება კი არა, ცალკეული შტატების დეფინიციისა და გარკვეულ საზღვრებში მოქცევის საგანი იყო. მაგრამ დღევანდელი ტენდენციის თანახმად, შეერთებულ შტატებში ქორწინება სამოქალაქო უფლებაა. ის შეზღუდული პრივილეგია აღარ გახლავთ. ის სამოქალაქო უფლებად იქცა. But however, this is not happening now in the United States. The trend is that marriage is a სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, შტატს აღარ შეუძლია შეზღუდოს ქორწინება მისი შეხედულების თანახმად განსაზღვრული მიზეზის. მაგალითად, ასაკის გამო. აღარ შეუძლია და-ძმას შორის ქორწინება აკრძალოს. ქორწინება შეზღუდული პრივილეგია აღარ გახლავთ. ახლა ის სამოქალაქო უფლებად იქცა. It is no longer a limited privilege. It has now become a civil right. And a civil right in America means that it is a right that an adult has as a result of being a citizen of the country. So this is a major change. სამოქალაქო უფლებას კი ამერიკაში ზრდასრულ ადამიანს ქვეყნის მოქალაქედ ყოფნა ანიჭებს. ეს ძირითადი ცვლილებაა და სწორედ ეს ქმნის განსხვავებას, რადგან სამოქალაქო უფლება შეერთებულ შტატებში ყველასთვის ხელმისაწვდომობას გულისხმობს. ეს კი სრულიად განსხვავდება იმისგან, რასაც ეს ქვეყანა მისი 200-წლოვანი ისტორიის მანძილზე აღიარებდა. ის, რაც ადრე შეზღუდული პრივილეგია იყო, დღეს დისკრიმინაციის საკითხად იქცა. ეს გახლავთ მთავარი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ნიადაგს უქმნის ქვეყანაში ამჟამად არსებულ სიტუაციას. ეს შესაძლოა ყველაზე შემაშფოთებელია იმ მოვლენებს შორის, რომლებიც შეერთებულ შტატებში ხდება. არც კი ვიცი უკვე რამდენი ხანია. This is probably the most troubling thing that has happened in the United States, in my mind, in the past, I don't even know how long. Does anyone have a computer who uses Firefox here? Firefox-ით რამდენი თქვენგანი სარგებლობს? აი ეს ჯენტლმენი ფოტოზე ბრენდან ეიხია. ვინმე მიცის JavaScript-ი რას ნიშნავს? ამ კაცმა გამოიგონა JavaScript-ი და მან წამოიწყო Firefox-ი. ბუნებრივია გვეფიქრა, რომ ეს კაცი იდეალური კანდიდატი იქნებოდა Firefox-ის სამართავად. იმის გათვალისწინებით, რომ მან გამოიგონა და საფუძველი ჩაუყარა JavaScript-ს. ეს არაჩვეულებრივი უნარების მქონე ადამიანია. Does anybody here know what JavaScript is? JavaScript, of course. Okay. This man invented JavaScript. Okay. And he also started Firefox. So one would assume that he would be an ideal candidate to run it. Wouldn't one think, based on the fact that he started it, based on the fact that he invented JavaScript? He's a brilliant, brilliant man with great powers. Now, he was, next slide please, there's a history of what has happened to him.
ახლა კი მოგითხრობთ ამბავს იმის შესახებ, თუ რა გადახდა ამ კაცს. 2012 წელს Los Angeles Times-მა შეგვატყობინა, რომ ბრენდანს 2009 წელს პოლიტიკური დონაცია განუხორციელებია კალიფორნიის პოლიტიკური ჯგუფის სასარგებლოდ. ეს ჯგუფი კი მხარს უჭერდა იმას, რასაც ჩვენ მერვე შემოთავაზებას ვუწოდებთ. მერვე შემოთავაზება უბრალოდ აცხადებდა, რომ კალიფორნიაში ქორწინება ერთ ქალსა და ერთ მამაკაც შორის არსებობს და ასე დარჩება. That in the state of California, marriage was between one man and one woman, and that we in California were going to keep it that way. სულ ეს არის, რასაც შემოთავაზება ამბობდა. მერვე შემოთავაზებას კალიფორნიის მოსახლეობის 53%-მა დაუჭირა მხარი, 47%-მა კი მის წინააღმდეგ მისცახმა. ამრიგად ის გავიდა. 2008 წელს კალიფორნიის კანონის თანახმად ქორწინება შესაძლებელი იყო ერთ მამაკაცსა და ერთ ქალს შორის. და აი ამ კაცმა პირადი შემოწირულობის სახით $1000 გადაუხადა ადამიანთა ჯგუფს, რომ აღნიშნული კანონი ძალაში დარჩენილიყო. ახლა კი უფრო სწრაფად მივყვეთ მოვლენებს. Keep it that way. So fast forward now, he's named because of his great abilities in March 24th of this year. He is named მისი გამორჩეული უნარების გამო ბრენდანი ამ წლის 24 მარტს Firefox-ის მმართველი კორპორაციის Mozilla-ს მთავარ აღმასრულებელ დირექტორად დასახელდა. და ამავე დღეს ინტერნეტის მთელ სივრცეში ყველა ბლოგი ქალსა და მამაკაც შორის ქორწინების შესანარჩუნებლად მის მიერ 2008 წელს გაწეულ პირად პერსონალურ პოლიტიკურ დონაციაზე ალაპარაკდა. ამის შემდეგ მედიამ, რომელზეც მოგვიანებით ცალკე ვისაუბრებთ, ყურადღება გაამახვილა Mozilla-ს 10 თანამშრომელზე, რომლებიც Twitter-ით მოითხოვდნენ ამ კაცისგან თანამდებობა დაეტოვებინა. მასმედიის თვალსაჩინით, ეს 10 თანამშრომელი Mozilla-ში აგორებული უზარმაზარი მოძრაობა იყო, რომელიც მიზნად ამ კაცის თავიდან მოცილებას ისახავდა. მის მიერ 2008 წელს გაწეული პირადი პერსონალური პოლიტიკური დონაციის გამო. Then what happened is a number of websites starting on March 31st. ამის შემდეგ ვებგვერდების ნაწილმა 31 მარტიდან Mozilla-ს დაბლოკვა დაიწყეს იმ მოტივით, რომ ბრენდანი, როგორც თვითონ ამბობდნენ, ფაშისტი იყო და ჰომოსექსუალთა უფლებებს ეწინააღმდეგებოდა. 3 აპრილისთვის მათ ორგანიზებული ბოიკოტი მოაწყვეს. პროტესტი გააჩაღეს და ბრენდანი იძულებული გახდა მთავარი აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობიდან გადამდგარიყო. This, to me, is a very troubling development in the United States on a number. მთელ რიგ მიზეზთა გამო, ჩემთვის ეს ისტორია ძალზე შემაშფოთებელი ნიშანია იმისა, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება. უპირველეს ყოვლისა, Firefox-ი და ბრენდანი, როგორც მთავარი აღმასრულებელი დირექტორი, ჰომოსექსუალური ორიენტაციის გამო თანამშრომელთა დისკრიმინაციას არ ეწეოდნენ. ვიმეორებ, მისიან კომპანიის მხრიდან ჰომოსექსუალ თანამშრომელთა თუ ჰომოსექსუალური ორიენტაციის ადამიანთა არავითარ დისკრიმინაციას ადგილი არ ქონია. ამის მიუხედავად, გეი ქორწინების საწინააღმდეგო პირადი შეხედულების გამო, ბრენდანი აიძულეს ხელმძღვანელის თანამდებობა დაეტოვებინა. ახლა მისი სამუშაოდ მოწვევა უბრალოდ შეუძლებელი გახდა. იმიტომ რომ სხვა მნიშვნელოვან თანამდებობაზე მისმა დანიშვნამ შეიძლება კვლავ პროტესტი გამოიწვიოს. დღეს ამერიკელთა უმრავლესობას, რომლებიც თავიანთი პირადი შეხედულებით იმ მოსაზრებას იზიარებენ, რომ ქორწინება მამაკაცსა და ქალს შორის უნდა იყოს, შეერთებულ შტატებში კომპანიების მართვის საშუალება აღარ ეძლევათ. ჩემი აზრით ეს წარმოუდგენელია. Support in their private thinking, okay? This is not in their private thinking, support the idea that marriages between a man and a woman are no longer able to run companies in the United States. And this is incredible, I think. Next slide. And Forbes magazine, are you all familiar with Forbes? ჟურნალი Forbes-ი. აქაც ნამდვილად გექნებათ ეს ჟურნალი. ყველას დაეთანხმა და განაცხადა, რომ ხალხი სრულიად სამართლიანად გამოხატავს უკმაყოფილებას იმათ მიმართ, ვინც მერვე შემოთავაზებას მხარი დაუჭირა, მათ შორის ბრენდან ეიხის მიმართაც. ზოგადად ქორწინების თანასწორ უფლებიანობა და ერთსქესიანი ქორწინება დღეს სამოქალაქო უფლებათა საკითხებია და არა შეზღუდული პრივილეგიები. ამდენად სრულიად სამართლიანია უკმაყოფილო იყო კანონით ან მისი მხარდამჭერი ადამიანებით, რომელიც ადგენს, რომ ჰომოსექსუალური წყვილები ჰეტეროსექსუალურის თანასწორნი არ არიან და არც ლეგიტიმური აღიარებითა და უფლებებით უნდა სარგებლობდნენ.
basically what they're saying is anyone who believes that მათი მტკიცებით, ყველა ვისაც სჯერა, რომ ქორწინება მხოლოდ ქალსა და მამაკაც შორის უნდა იყოს შესაძლებელი, კომპანიის მმართველის, ან უბრალოდ დაქირავებული თანამშრომლის პოზიციისთვის უვარგისია. ეს ყველაფერი ძალზე მძიმეა ჩემთვის, იმ ამერიკელისთვის, რომელსაც რელიგიის თავისუფლების სჯერა. ეს უკანასკნელი ხომ მუდამ ჩვენი მემკვიდრეობის უმნიშვნელოვანესი ნაწილი იყო. დღეს კი გარკვეული რელიგიური შეხედულებების გამო შესაძლოა სამუშაოს გარეშე დარჩე. შემდეგი სლაიდი. ეს ქალი ფოტოგრაფია, რომელმაც უარი განაცხადა ერთსქესიანი წყვილის ქორწილის სურათები გადაიღო. ქალს მცირე კერძო ბიზნესი ჰქონდა ნიუ-მექსიკოში და უბრალოდ განაცხადა: მე არტისტი ვარ და ფოტოს გადაღება არ მსურს. ერთსქესიანმა წყვილმა კი მას ქორწილის ფოტოგრაფირებაზე უარისთვის სასამართლოში უშივლა. ქორწილის სურათების გადასაღებად სხვა ფოტოგრაფი გამოინახა, მაგრამ ამ ქალს მაინც უშივლეს და ნიუ-მექსიკოს უმაღლესი ინსტანციის სასამართლომდეც მიაღწიეს. ხოლო ნიუ-მექსიკოს უმაღლესი ინსტანციის სასამართლოს დადგენილებით, ციტირებ, ერთსქესიანი ქორწინების ფოტოგრაფირებაზე უარის თქმა ნიუ-მექსიკოს ადამიანის უფლებათა შესახებ კანონის ისეთივე დარღვევაა, როგორც სხვადასხვა რასის მქონე ადამიანებს შორის ქორწილის გადაღებაზე უარის თქმა. And this is quotes from what the top court in New Mexico said. When Elaine Photography refused to photograph a same-sex commitment ceremony, it violated the New Mexico Human Rights Act in the same way as if it had refused to photograph a wedding between people of different races. როგორც მოგახსენეთ, დღეისთვის ეს იქცა ადამიანის უმნიშვნელოვანეს უფლებად და ადამიანის უფლებათა ყველაზე მძიმე დარღვევად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს მართლაც საკვირველია. მე ვფიქრობ, თითქმის ყველა აქ მყოფს აქვს გარკვეული რელიგიური რწმენი. ჩემთვისაც დაუჯერებელია ის, რასაც ახლა წაგიკითხავთ. თქვენი რელიგიური რწმენის შელახვა იმ შემთხვევებში, როცა ეს რწმენა სამოქალაქო საკითხებთან, მაგალითად, ერთსქესიან ქორწინებასთან წინააღმდეგობაშია, თქვენი, როგორც მოქალაქის მიერ გაღებული საფასური. Okay, so let's look at the next slide. კეთილი, შევხედოთ შემდეგ სლაიდს. ამ კაცმა, კოლორადოს მცხოვრებმა, უარი განაცხადა საქორწილო ტორტი გამოესხო ერთსქესიანი წყვილისთვის. უნდა აღინიშნოს, რომ კოლორადოში ერთსქესიანი ქორწინება უკანონოდ ითვლებოდა, მაგრამ მასაჩუსეტსში დაქორწინებულ ერთსქესიან წყვილს სურდა ცერემონია კოლორადოს ულამაზეს შტატში გაემართა. მათ ამ მცხოვრებელს მიმართეს და ერთსქესიანი ქორწინების საზეიმოდ ტორტის გამოცხობა შესთავაზეს. მცხოვრებელმა განაცხადა: ეს ჩემს რელიგიურ შეხედულებებს ეწინააღმდეგება. მე ქრისტიანი და ერთსქესიანი ქორწინების არ მწამსო. მასაც უჩივლეს საქორწილო ტორტის გამოცხობაზე უარის თქმისთვის. ხოლო მოსამართლემ გამოუცხადა, რომ თუ საქორწილო ტორტს არ გამოაცხობდა, ერთი წლით ციხეში ჩასვამდნენ. Well, they took him to court as well for refusing to make a wedding cake. And the judge says if he doesn't make a wedding cake, he'll go to jail for 1 year. And there is no longer the ability in business. თუ დღეს შეერთებულ შტატებში ბიზნეს ფლოპ არ შეგიძლია უარი თქვა მაგალითად ქორწილის მომსახურებაზე იმ მიზეზით, რომ ეს შენს რელიგიურ რწმენას ეწინააღმდეგება. სწორედ აქ შესამჩნევი ცვლილება მოხდა. 1960-იან წლებში, როცა ამერიკის შეერთებული შტატები ვიეტნამს ეომებოდა, იმ ამერიკელებს, რომლებიც ომის შეგნებული მოწინააღმდეგენი იყვნენ, ძირითადად კვაკერების პროტესტანტული წრეებიდან, ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო არმია პასუხობდა. კეთილი, ჩვენ პატივს ვცემთ თქვენს რელიგიურ შეხედულებებს, რომლებიც ამ ომთან მიმართებაში ამერიკის შეერთებული შტატების შეხედულებებისგან განსხვავდება. ასეთი რელიგიური შეხედულებების მქონე ადამიანებს სამხედრო არმიაში სამსახურის ნება მაინც ეძლებოდათ, მაგრამ მათ არასაბრძოლო პოზიციებზე ანაწილებდნენ. ამგვარად, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე შეერთებული შტატების მთავრობა მოქალაქის რელიგიურ პოზიციას პატივს სცემდა და ამ პოზიციის დაცვის უფლებას აძლევდა. ახლა ეს იცვლება. So they permitted people who had these religious views to still join the military. They had to because it was a draft, but they served in non-combat roles. So there has been a strong history in the United States of the government understanding one's religious positions and allowing validation of them in relationships that are different
to what the state is requiring. But that is changing now on this particular issue. See the next slide? An Oregon Bay, this, as you can see, this is going on and on. Next slide. What's so interesting is that the backlash against this couple ამ კაცის ბავშვებს სიკვდილით ემუქრებოდნენ იმის გამო, რომ ერთსქესიანი ქორწინებისთვის ტორტის გამოცხობაზე უარი თქვა. მისი ბიზნესი განადგურდა და ოჯახს საერთოდ ბიზნესის სფეროს დატოვება მოუხდა. ისინი იძულებულნი გახდნენ შვილების სიცოცხლის დასაცავად სხვა შტატში გადასულიყვნენ საცხოვრებლად. And their business was destroyed and they now are out of business completely. And they had to move out of state in order to protect their children's lives. Next one. Next slide. Here's a florist in Washington state. შემდეგ სლაიდზე ფლორისტს ხედავთ ვაშინგტონის შტატიდან. მის წინააღმდეგ სასამართლოში იყო აკრძალული საქმე იმის გამო, რომ უარი თქვა ერთსქესიანი ქორწილი ყვავილებით მოემარაგებინა. სასამართლოს გადაწყვეტილებით ფლორისტი აიძულეს $5,000 გადაეხადა და 17 წლამდე გეებისა და ლესბოსელების მხარდამჭერი LGBT თინეიჯერული ჯგუფისთვის. For gays and lesbian kids under 17. ისევ და ისევ იმიტომ, რომ ეს ახლა ადამიანის უფლებათა საკითხია და არა პრივილეგია. ახლა უფრო ყურადღებით დავაკვირდეთ, როგორ იცვლება ეს მომენტი. და ნება მომეცით გარკვეულწილად ჩემს პროფესიას, ჟურნალისტიკასაც შევეხო. დღეისთვის ჟურნალისტური საქმიანობის შეფასება ძალზე ძნელია. ისეთი შთაბეჭდილება რჩება, თითქოს ყველა ჟურნალისტი ობიექტურია. ან საკუთარ აზრს საგულდაგულოდ მალავს და ფაქტებით საუბრობს. ერთმა ორგანიზაციამ 2011 წელს გამოკითხვა მოუწყო ამერიკელებს და სთხოვა შეეფასებინა იმ ჟურნალისტების პოზიცია, რომლებიც მათ პრესისა თუ ტელევიზიის მეშვეობით ინფორმაციას აწვდიდნენ. შეერთებულ შტატებში თითქმის ყველა გაზეთში, ყოველ გამოშვებაში სულ ცოტა ერთი ამბავი მაინც გეი ქორწინებას ეძღვნება. ვიმეორებ, სულ ცოტა ერთი ამბავი მაინც. შეკითხვა იბადება, მართლა ამდენია ამის თაობაზე მოსათხრობი თუ ამერიკელ ხალხს ეს ინფორმაცია ყოველდღიურად გარკვეული ფარული გეგმის თანახმად მიეწოდება. როგორც მოგახსენეთ, ამ ორგანიზაციამ, კონსერვატიული ორგანიზაციაა, ამერიკელებს გამოკითხვა მოუწყო, რათა შეერთებულ შტატებში ჟურნალისტიკის შესახებ მათი აზრი შეეტყო. შედეგებს თავად ხედავთ. The question is there really that much news about it, or is there an agenda happening here that is putting this news every single day in a certain way out to the American people? And so the Pew organization, which is a conservative organization, actually polled Americans to try to understand what they thought about journalism in the United States. So as you can see, pretty independent, 15%. საკმაოდ დამოუკიდებელია 15%. გავლენიანი ადამიანებისა და ორგანიზაციების ზემოქმედების ქვეშაა 80%. მზადაა საკუთარი შეცდომები აღიაროს 18%. ცდილობს საკუთარი შეცდომები დამალოს 72%. დაუმახინჯებელ ფაქტებს იშველიებს 25%. არაზუსტ ინფორმაციას და გადასხვაფერებულ ამბებს გვაწვდის 66%. ცდილობს მიუკერძოებელი იყოს 25%. არანაღვლებს ის ხალხი, რომელთა შესახებ მოგვითხრობს 63%. ზნეობრივია 38%. ამორალურია 42%. ეს გახლავთ ამერიკის მოსახლეობის ზოგადი აზრი შეერთებულ შტატებში ჟურნალისტიკის მდგომარეობის თაობაზე. So you begin to understand that if your main source როდესაც ინფორმაციის წყაროები ამას ემსგავსება, მაშინ გასაგებია, რატომ იხრება საჯარო აზრი გარკვეული შეხედულებისაკენ. და სწორედ აქ ვაწყდებით პრობლემებს. მაგრამ საქმე მარტო ჟურნალისტიკას არ ეხება. მეორე საკითხი ამერიკაში გართობაა. 1950-იანი წლების ამერიკული სატელევიზიო შოუები თქვენთვის უცნობია, მაგრამ სურს დაგანახოთ ის ტენდენცია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში შემოქმედებით თავისუფლებად მიაჩნიათ და რომელმაც ქორწინების თაობაზე საჯარო აზრს ერთი გარკვეული მიმართულება შესძინა. TV in the United States. Now you won't be familiar with any of these shows, but I do want to show you how a trend which is considered in the United States artistic freedom actually has moved the public opinion in terms of marriage and the family in one direction.
1950 წელს ტელევიზია ოჯახური მოვლენა იყო, რომლის მეშვეობით დედა, მამა და ბავშვები ყველანი ერთად სატელევიზიო პროგრამებს უძღვებდნენ. ეს ოჯახისთვის განკუთვნილი დროის მონაკვეთი იყო და ყველაფერი, რაც ამ სატელევიზიო პროგრამებში ხდებოდა, ოჯახის მსჯელობის საგნად იქცეოდა. ტელევიზია პასიური მოვლენა არ გახლდათ. მას ბეიბისითერის მოვალეობას არ აკისრებდნენ, სანამ მოზრდილები სხვა საქმიანობით იყვნენ დაკავებულნი. ტელევიზია ოჯახური ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. მაგრამ მე მსურს დაგანახოთ ის ცვლილება, რაც შეერთებულ შტატებში 1950-დან 2012 წლამდე გასართობ ტელევიზიაში მოხდა. თითოეული ეს პროგრამა ნახტომი იყო, რომელმაც მკვეთრად შეცვალა გასართობი ტელევიზიის ოჯახისთვის მიწოდების ფორმა და შინაარსი. But each one of these programs were considered breakthrough programs and changing the way television entertainment was presented to families. 1969 წელს პირველად დაიწყეს განქორწინებული ოჯახების განდიდება. 1973 წელს გასართობ სატელევიზიო პროგრამებში პირველად გამოჩნდა ეგრეთ წოდებული გეი პერსონაჟი. 1975 წლისთვის მარტოხელა დედას ასხამდნენ ხოტბას. გვიჩვენებდნენ, როგორი სიმპათიური და საინტერესო შეიძლება იყოს მარტოხელა დედა და რა მშვენივრად ახერხებს ის ბავშვების უმამოდ გაზრდას. 2002 წლისთვის სცენაზე ოზი ოსბორნი გამოვიდა. მამა უკან ჩააჩოჩეს. ის სრულიად დისფუნქციურ ელემენტად წარმოაჩინეს. კომედიას ხედავდნენ იმაში, რომ ოჯახში დაბრუნებული მამა ყველაფერს ურევდა და თავდაყირა აკეთებდა. 2012 წელს ამერიკაში ჰქონდა შოუ მარტინის ოჯახი. ის მოგვითხრობდა თუ როგორ იშვილა ორმა მამაკაცმა ბავშვი და როგორი სიამტკბილობით ცხოვრობდნენ. როგორ დაქორწინდა მამა 23 წლის გოგოზე და ეს გოგო მის შვილს ზრდიდა. მოკლედ, მთელი იდეა ის გახლდათ, რომ ყველანაირი სახის ოჯახი იყო აღწერილი და ეს ყველაფერი მაყურებელს მშვენიერ, გონებამახვილურ, გულის ამაჩუყებელ ამბად მიეწოდებოდა. And this is where we're part of the family. Two men adopt a child, and this is all wonderful and happy. And the father marries a 23-year-old girl, and he raises her child. And the whole idea is that every possible family is together, and this is really glorified as a wonderful way to live and funny. But if you look at this trajectory, თუ ამ ტრაექტორიას დავაკვირდებით, საინტერესო რამეს აღმოვაჩენთ. თითოეული ასეთი ინოვაცია გასართობ შოუებში კიდევ ერთი ნაბიჯია იმისკენ, რომ ოჯახიდან მამა მოაშორონ და მისი მნიშვნელობა დააკნინონ. ჰოლივუდში სწორედ ეს მიიჩნეოდა შემოქმედებით ინოვაციად, მაგრამ თუ სხვა კუთხით შევხედავთ, მზაკვრულ გეგმას დავინახავთ, რომელიც გულისხმობს, თუ მამას მოვაცილებთ ოჯახიდან, მერე რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ. და ეს მოხდა კიდეც. რა არის ყველაფერ ამაზე ჩვენი პასუხი? ალექსეისა და სხვა ადამიანებთან ერთად, ოჯახურ ღირებულებათა პოპულარიზაციის მიზნით, ჩვენ საერთაშორისო სატელევიზიო არხს ვაარსებთ. ეს საშუალებას მოგცემს მოვლენები პროოჯახური პოზიციიდან დაგანახოთ და ფაქტობრივი და ინფორმაციული მასალა წარმოგიდგინოთ იმის თაობაზე, თუ რა ხდება დღეს. Alexei and other people, an international, independent international TV channel to promote family values. And we will be able to then describe all of these events from a perspective of pro-family and to provide those factual and informational issues of what's going on in ways that people all over the world will be able to make their own decisions about them, but at least get the information and the news about it. And we are also creating an independent internet site with in-depth news for families. თელს მსოფლიოში ხალხს საშუალება მიეცემა სულ მცირე ინფორმაცია მიიღონ და თავიანთი დასკვნა გააკეთონ. ჩვენ აგრეთვე ვქმნით დამოუკიდებელ ინტერნეტ საიტს, ოჯახებისთვის განკუთვნილი სერიოზული სიახლეებისთვის. შემდეგ სლაიდზე ხედავთ ჩვენს ვებგვერდს, რომელიც დაახლოებით 3 კვირაში იწყებს ფუნქციონირებას. კონსტანტინ მათიუ ამ გვერდის რედაქტორია. ჩვენთან თანამშრომლობენ ჟურნალისტები მთელი მსოფლიოდან, საქართველოს გარდა. სწორედ ამიტომ ყველა აქ მყოფი მოგვიანებით მას უნდა შეხვდეს და გაესაუბროს. ეს ორიგინალური იდეა ალექსეიმ მოგვაწოდა. ადამიანთა ჯგუფი მთელი მსოფლიოდან თავგამოდებით მუშაობს ამ ვებსაიტის შექმნაზე, რომელიც ერთდროულად ინფორმაციას მიაწვდის ჩვენს რეპორტიორებს და სატელევიზიო პროოჯახურ ქსელს თელს მსოფლიოში განავითარებს. Which then also will provide information to our reporters and to develop an entire television network around the world that will be pro-family.
ფაბრიცის ჩვენი არხის ფრანგული ბიუროს ხელმძღვანელია. სწორედ ამას ვამზადებთ. სატელევიზიო არხს. is head of the French bureau for the internet channel. Merci à vous d'être venu aujourd'hui. ძვირფასო მეგობრებო, უპირველეს ყოვლისა მსურს უღრმესი მადლობა გადაუხადო ჩვენს მასპინძლებს ესოდენ გულთბილი მიღებისთვის. სანამ დავიწყებდეთ, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. Et particulièrement les Vannes pour leur hospitalité et leur accueil. Alors nous autres Français, nous connaissons depuis longtemps. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ, სხვა ფრანგებს, რახანია კარგად მოგვეხსენება ქართული სტუმართმოყვარეობის არსი, რომლის შესახებაც ისტორიის წიგნებიდან გავიგეთ. მაგრამ ხვალ საფრანგეთში დაბრუნებისთანავე, ჩემს თანამემამულეებს აუცილებლად მოუყვები იმის შესახებ, რაც შევიტყვეთ და რეალურად გავაცნობიერეთ. Je tenais aussi à dire que c'était un honneur pour moi de parler devant vous aujourd'hui dans cette magnifique ville de Tbilissi. L'honneur d'un patriote. ჩემთვის დიდი პატივია სიტყვით წარვსგე თქვენს წინაშე, აქ თბილისში. დიდი პატივია იმ ფრანგისთვის, რომელიც ვერადა ვერ შეგუებია იმ ფაქტს, თუ როგორ ესწრება მისი ქვეყანა საკუთარ დაკრძალვას, მთელი რიგი დამღუპველი კანონების მიღებით. სურს ასევე მადლობა გადაგიხადოთ ამ შესანიშნავი ინიციატივისთვის, რაც სიცოცხლისა და ოჯახის დაცვისადმი მიწვნილი სემინარის გამართვას გულისხმობს. როგორც თქვენთვის ცნობილია, ეს მსოფლიო მნიშვნელობის ბრძოლაა, რაც დიდი ხანია გააცნობიერეს ჩვენმა მოწინააღმდეგეებმა. სიკვდილის კულტურის მიმდევრებმა, გენდერული თეორიის იდეოლოგებმა და LGBT-ს ლობისტებმა. Le combat pour la vie et pour la famille est un combat mondial. Nos adversaires, les partisans de la culture de mort, les idéologues de la théorie du genre et les lobbies LGBT le savent depuis longtemps. სწორედ ამიტომაა დროული გაერთიანება და სწორედ ამიტომ მივესალმები ამ ტიპის ინიციატივას, რომელიც სიცოცხლის კულტურის მიმდევართა შორის დაახლოების და აზრთა გაცვლა გამოცვლის საშუალებას იძლევა. ამგვარად ცოტა ხანია გასული მას შემდეგ, რაც ანტიდისკრიმინაციულმა კანონმა და LGBT-ს მხარდამჭერებმა საქართველოში შემოაღწიეს. Une loi anti-discrimination et pro-LGBT vient de passer en Géorgie. Beaucoup ici en Géorgie pourraient se dire que cette loi et peu de choses, qu'elle ne représente pas de danger. D'autres pourraient même აქ საქართველოში სავარაუდოდ მრავალი ფიქრობს, რომ ეს კანონი უმნიშვნელოა და საფრთხეს არ წარმოადგენს. სხვებმა კი შესაძლოა ინტერესი დაკარგონ მის მიმართ, რამე თუ მიაჩნიათ, რომ ეს კანონი მხოლოდ უმცირესობას ეხება. ზოგიერთმა მათგანმა შესაძლოა ისიც კი წარმოიდგინოს, რომ რეალურად ეს კანონი არასოდეს განხორციელდება. და სწორედ ამ დროს, ძვირფასო მეგობრებო, თქვენთან ერთად თავს ვალდებულად ვთვლი ჩავერიო ჩემი ქრისტიანული მრწამსით, როგორც ფრანგი მოქალაქის ცნობიერებითა და ოჯახის მამის სინდისის კარნახით. რამე თუ დღეიდან LGBT-ს ლობისტების ახალი გამარჯვების პარალელურად დამოკლეს მახვილი, ეს ესაა თქვენი და თქვენი შვილების თავებზე დაეშვება. Une épée de Damoclès vient de se suspendre au-dessus de vos têtes et au-dessus de la tête de vos enfants. Demain, ils viendront dans les écoles, dans l'école de vos enfants, apprendre à vos filles à devenir des garçons. Donc, ils apprendront à vos filles à devenir des garçons et à vos garçons à devenir des filles. Alors, vous pensez peut-être que j'exagère en disant ça. Écoutez plutôt ce qui se passe. ხვალ ისინი თქვენი შვილების სკოლებში მოვლენ, რათა ასწავლონ თქვენს ვაჟებს, თუ როგორ უნდა გარდაიქმნენ გოგონებად და თქვენს გოგონებს თუ როგორ უნდა გარდაისახონ ვაჟებად. შესაძლოა თქვენ ფიქრობთ, რომ ვაჭარბებ. უმჯობესი იქნება ყური მიუგდოთ იმას, თუ რა ხდება დღეისთვის საფრანგეთში და გთხოვთ ნება დამხტოთ აქვე აგიხსნათ, თუ როგორ და რა გზით მოახერხეს LGBT-ს ლობისტებმა ამგვარი სისულელეების ლეგალიზება, დაკანონება, ამ ყოველივეს მოწინააღმდეგეთა მარგინალიზაცია და ჩვენი ცივილიზაციის ღირებულებათა სრული შერყვა. 2013-2014 ახალი სასკოლო წლის დასაწყისი საფრანგეთში. ვინმე დავიდ დუმოხტიე, ეროვნული განათლების სამინისტროს წარმომადგენელი, დღისით მწერალი და პოეტი, ხოლო ღამით ტრანსვესტიტი, რომელიც თავის თავს სოფიას უწოდებს, მიდის სკოლაში, რათა 7-8 წლის ბავშვებს გააცნოს ჰომოსექსუალიზმთან, ტრანსვესტიზმთან, ისევე როგორც ბავშვთა სექსუალური ორიენტაციის განუსაზღვრელობასა და ტრანსგენდერთან დაკავშირებული თემები.
Bien évidemment, je ne préfère pas vous les donner là, je suis trop prude pour ça, mais ceux qui les veulent les trouveront sur Internet. Jouer les tours, petite ville de province. აქ კითხულობს იგი პოეზიის En ნიმუშებს. mars 2014, dans le cadre d'un programme éducatif scolaire, la maîtresse a déshabillé en classe de maternelle, c'est-à-dire des enfants de 5 ans à 6 ans, un garçon et une petite fille de la classe donc de ჟუელე ტუღ, პატარა პროვინციული ქალაქია საფრანგეთში. 2014 წლის მარტის თვე. სასკოლო განათლების პროგრამის ჩარჩოებში მასწავლებელმა ქალმა მთელი კლასის თვალწინ ტანსაცმელი გახადა ბიჭს და დაწყებითი კლასის მოსწავლე პატარა გოგონას. შემდეგ კი სთხოვა ერთმანეთის სასქესო ორგანოებს შეხებოდნენ და ერთმანეთისთვის ეკოცნათ. მაგრამ ეს ყველაფერი არ გახლავთ. ჩვენი ბავშვები საცდელი კურდღლები ხდებიან შეშლილი მეცნიერების ხელში, რომლებიც უკან არაფერზე იხევენ, რათა თავიანთი გიჟური თეორიები მოგვახვიონ თავს. Des crèches expérimentales voient aujourd'hui le jour en France, dans lesquelles les enfants sont séparés dans des salles distinctes et où l'on force des filles à jouer à la voiture et au bricolage, pendant que les garçons sont contraints de jouer à la poupée et à la dinette. ამრიგად, დღეისათვის საფრანგეთში ჩდებიან ექსპერიმენტული ბაგა-ბაღები, სადაც ბავშვები განცალკევებულად სხვადასხვა ოთახებში იმყოფებიან და სადაც გოგონებს აიძულებენ ოჯახის წვრილმანი სარემონტო სამუშაოებითა და სათამაშო მანქანებით გაერთონ მაშინ, როდესაც ბიჭებს თოჯინებით სახლობანას თამაშს აიძულებენ. იცით თუ არა, რომ საჯარო ბიბლიოთეკებში შეიძლება აღმოაჩინოთ ამგვარად დასათაურებული წიგნები. მამა კაბას ატარებს. მე ერთმანეთზე შეყვარებული ორი მამა მყავს. ჯინს ორი დედა ჰყავს. მსგავსი მაგალითების მოყვანა კიდევ უფრო მრავლად შეიძლებოდა, რათა თქვენთვის ამეხსნა ყოველივე ის, რაც დღეისთვის ჰომოსექსუალთა ლობისტების მიერ მხარდაჭერილი გენდერული თეორიის სახელით განხორციელდა ბავშვთა ორიენტირების დამსხვრევის მიზნით. მაგრამ არ სურს ამით კიდევ უფრო დიდი ზიზღი გამოვიწვიოთ თქვენში, რადგანაც განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმის ცოდნას, თუ როგორ და რა გზებით ახერხებენ ჩვენი მოწინააღმდეგეები თავიანთი მიზნის მიღწევას. მართლაც და მათი ტექნიკა უნივერსალური და ყოველ ჯერზე საგრძნობლად იდენტურია. დღეისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ სახეზია გარკვეული სახის პროცესები და ცხადია აღნიშნული პროცესები ჩვენი შესწავლის საგანია. contre les discriminations et pour l'égalité. Elle sera compétente pour connaître et dénoncer toutes les discriminations directes ou indirectes prohibées par la loi. Თქვენს ქვეყანაში ეხლახანს მიღებული კანონი საფრანგეთში 2004 წელს შევიდა ძალაში. ამავე წელს შეიქმნა ადმინისტრაციული დამოუკიდებელი ორგანო, სახელწოდებით დისკრიმინაციის წინააღმდეგ და ერთიანობისთვის ბრძოლის უმაღლესი ადმინისტრაციული ორგანო. აღნიშნული ორგანოს კომპეტენციის ფარგლებში პირდაპირიან ირიბი დისკრიმინაციის ფორმების ამოცნობა და გამოაშკარავება იქნება, რომელთაც კანონი კრძალავს. რეალურად ეს წარმოადგენს ეფექტურ და საშიშ იარაღს, რომელსაც ჰომოსექსუალთა ლობისტების ჰომოსექსუალი უმცირესობის დაცვის საბაბით ფლობენ. საფრანგეთში სულ უფრო რთული ხდება ჰომოსექსუალობის ლობისტებისთვის წინააღმდეგობის გაწევა და მათთან დაპირისპირება ისე, რომ ჰომოფობად ან ფაშისტად არ შეგრაცხონ. ასევე შეუძლებელი ხდება კანონთან შეწინააღმდეგება, რაც თავის მხრივ ყველა მათ მოთხოვნას უხსნის გზას. ასე და ამგვარად, უსასრულო და სულ უფრო მრავალრიცხოვანი მოთხოვნებითა და ბრალდებების წაყენების გზით 2013 წლის მაისში ერთსქესიანთა ქორწინებისა და ერთსქესიანი წყვილების მიერ შვილად აყვანის წესის ლეგალიზებით LGBT-ს ლობისტებმა გამარჯვება იზეიმეს. ამიერიდან საფრანგეთში ბუნებრივი მდგომარეობისა და ზნეობრიობის სრულად დარღვევის პირობებში იგივე ლობისტები ეხლა უკვე სუროგატული დედობის GPA და ხელოვნური განაყოფიერების PMA უფლების კანონიერად ცნობას მოითხოვენ. Avoir d'enfants, ils vont les faire par d'autres, les acheter et, comme des grands enfants capricieux, obtenir ce qu'ils ne peuvent pas avoir par la nature. Parallèlement, ils travaillent à effacer toutes les différences biologiques qui existent entre l'homme et la femme, en imposant sournoisement la théorie du genre à l'école. Cette fameuse théorie dont je vous ai décrit les méthodes juste auparavant, et qui affirme que nous ne naissons pas hommes ou femmes, mais que nous le devenons à cause des pressions sociales.
que c'est la société qui construirait le genre masculin et le genre féminin, et que la nature n'y serait pour rien. ბუნებრივია ჰომოსექსუალისტებს არ შეუძლიათ იყოლიონ ბავშვები და ცდილობენ იყიდონ, ან სხვათა მეშვეობით მოიპოვონ ის, რის მოპოვებაც ბუნებრივი გზით არ ძალუძთ. Une femme qui se perçoit homme et du genre masculin. ამავდროულად ისინი იღწვიან, რათა წაშალონ მამაკაცსა და ქალს შორის არსებული ყველა სახის ბიოლოგიური განსხვავება. მალულად თავს გვახვევენ რა გენდერულ თეორიას სკოლებში. ეს ის ცნობილი თეორია, რომლის მეთოდებიც ზემოთ აგიღწერეთ და რომელიც ამტკიცებს, რომ ჩვენ არ ვიბადებით მამაკაცებად ან ქალებად, არამედ ჩვენ ვხდებით მამაკაცები ან ქალები სოციალური ზეწოლის გამო. რომ სწორედ საზოგადოებაა ის ძალა, რომელსაც სავარაუდოდ უნდა შეექმნა მამაკაცისა და ქალის სქესი და რომ ამ შემთხვევაში ბუნება არაფერ შუაშია. ესაა თეორია, რომელიც ამგვარად განსაზღვრული სქესის მქონე ჩვენს სხეულს, ჩვენი სქესის იდენტურობისგან გამიჯნავს. მამაკაცი, რომელიც თავს ქალად შეიგრძნობს, დედრობით სქესს მიეკუთვნება, მიუხედავად თავისი სქესისა. ქალი, რომელიც თავს მამაკაცად აღიქვამს, მამრობითი სქესის წარმომადგენელია, საკუთარი სხეულისგან დამოუკიდებლად. ამგვარად პრობლემის საკვანძო საკითხს უახლოვდება. ვინაიდან ჰომოსექსუალთა ლობისტების საბოლოო მიზანი მხოლოდ სტატუსისა და აღიარების, ან ეგრეთ წოდებული ჰომოფობიურ საზოგადოებაში უფლებების მოპოვება არ გახლავთ. მაგალითისთვის მოგახსენებთ, რომ საფრანგეთში ჰომოფობია არ არსებობს. იგი ყველა თავისი შემადგენელი კომპონენტით შექმნილი იყო იმ მიზნით, რომ ყველა მათი მოთხოვნა დაეკმაყოფილებინათ. რეალურად ისინი ეძებენ გზებს, რათა მთელს მსოფლიოს უკარნახონ თავიანთი შეხედულებები და კონცეფციები, ზოგადად საზოგადოების შესახებ. მსოფლიო, რომელიც აღარ შედგება საკუთარი იდენტურობის, კულტურისა და ცივილიზაციის მქონე სუვერენული ერებისგან, არამედ სწორხაზოვანი, სტანდარტული და ერთგვაროვანი უნივერსალიზმისაგან. საზოგადოება, რომელიც აგებული აღარაა წმინდა ოჯახურ ღირებულებებსა და მამაშვილურ სიყვარულზე, არამედ დამანგრეველ ნიჰილიზმზე, საამურ, მატერიალისტურ და სამომხმარებლო ინდივიდუალიზმზე. დანაკლებად მნიშვნელოვანია, თუ კი მიზნის მისაღწევად ძალის გამოყენება, კანონების დარღვევა, დემოკრატიის ფეხქვეშ გათელვა და ამ ყოველივეს წინააღმდეგ გამხედრებული საზოგადოების უდიდესი ნაწილის აზრის უგულებელყოფაა საჭირო. ასე და ამგვარად, უბრალო მოთხოვნების წამოყენებიდან კანონების მიღებამდე და ამ მიზნით მრავალ ქვეყანაში ჩანერგილი ლობისტების საქმიანობამ ფართო მასშტაბი შეიძინა. მუქარებისა და შანტაჟის გზით ოპოზიციონერთა მიმართ ხშირ შემთხვევაში აგრესიულად განწყობილი პოლიციელების ხელშეწყობით, მედია საშუალებებისა და მნიშვნელოვანი ორგანიზაციების მხარდაჭერის წყალობით, ლობისტები წარმატებით მიიწევენ დასახული მიზნების განხორციელების გზაზე. ამგვარად, აფრიკის მრავალ ქვეყანაში ფინანსური დახმარების მიღების პირველ პირობად გაეროს სწორედ ჰომოსექსუალთა მოთხოვნების დაკმაყოფილებას მიიჩნევს. სერბეთში კი, ევროკავშირში შესვლის მიზნით, მოლაპარაკებების დაწყებისთვის, ევროკავშირის პირველადი მოთხოვნები ჰომოსექსუალთა უფლებებს ეხება. ამგვარად, საბოლოო ჯამში, გახლეჩილი უკრაინის ჯერ კიდევ მხრჩოლავ ბარიკადებზე, უკრაინის სამთავრობო წრეებისადმი, ევროკავშირის დელეგაციის პირველი მოთხოვნა იყო, მათთვის შეეხსენებინა სექსუალური ორიენტაციის შესახებ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების ვალდებულების შესახებ. განანორმალურია, რომ მილიონობით უპოვარი ადამიანის დახმარების ნაცვლად, მსხვილი საერთაშორისო ორგანიზაციები ჰომოსექსუალთა ერთი მუჭა მიმდევრების კაპრიზების დაკმაყოფილებას ამჯობინებენ. გახლავართ რა ფრანგი, არ ძალმის თქვენს წინაშე ემოციის გარეშე დაგიდასტუროთ. საფრანგეთში ჰომოსექსუალიზმის ლობისადმი სრული მორჩილების პირობებში ბოლო 2 წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენები. მართლაც და ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში მთელ საფრანგეთში გამართულ მანიფესტაციებსა და სხვა სახის ღონისძიებებს წინააღმდეგობის გარეშე არ ჩაუვლია. ძირითადად ქალების, ბავშვების, ახალგაზრდების და ოჯახის მამებისგან შემდგარი მშვიდობიანი და მხიარული მსვლელობა არნახული ზეწოლის პირობებში მიმდინარეობდა. ურიცხვ პოლიციელთა ძალადობრივი ქმედება, მომწამვლელი გაზის გამოყენება, რასაც შედეგად ბავშვებისა და მოხუცების ჰოსპიტალიზაცია მოჰყვა, დაკავებები და ყოველივე ეს იმის გამო ხდებოდა, რომ ეს ადამიანები ერთსულოვნად ეწინააღმდეგებოდნენ კანონს სახელწოდებით ქორწინება ყველასათვის. Ne se sont pas faits sans eux. Face à des mouvements pacifiques composés d'enfants, de femmes, de vieillards, de pères de famille, une répression sans précédent s'est abattue. Et pour illustrer mes propos, je vais vous montrer donc ce PowerPoint. Can you come back, please? Yes. The first one.
Cette photo a été prise lors de la manifestation de mars 2013 à Paris. Manifestation gigantesque. Il y avait entre 1,5 et 2 millions de personnes dans la rue. Une des plus grandes manifestations qu'on n'a jamais vues en France depuis 50 ans. ამ ყოველივეს დასტურად რამდენიმე მაგალითს მოვიყვანდი, რომლის ამსახველ ფოტომასალასაც თქვენ მონიტორზე იხილავთ. ეს ფოტოსურათი გადაღებულ იქნა პარიზში 2013 წელს მრავალრიცხოვანი დემონსტრაციის მსვლელობისას. 2 მილიონამდე ადამიანი იყო გამოსული ქუჩებში. ყველაზე მასშტაბური დემონსტრაცია, რომელიც ოდესმე უნახავს საფრანგეთს ბოლო 50 წლის განმავლობაში. ეს დემონსტრაცია მშვიდობიანი გახდათ. ჩემი აზრით, იმ ორგანიზაციებისთვის, რომლებსაც ნამდვილად ერჩივნათ, რომ ეს ყველაფერი საყოველთაო ქორწინებით დასრულებულიყო. და ასევე შესაძლებლობა ჰქონოდათ ეთქვათ, რომ ქუჩებში მანიფესტაციებს ფაშისტები მართავდნენ. მაგრამ მათთვის საუბედუროდ ყველა სიმშვიდეს ინარჩუნებდა. არ მოძრაობდა არანაირი ავტომანქანა, არც ერთი მაღაზია არ გაუტეხავთ. ყველაფერი კარგად მიდიოდა, როცა პოლიციამ ხალხის პროვოცირება მოახერხა მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ მომწამლელი გაზის გამოყენების გზით. აი აქ ხედავთ ბავშვების ფოტოსურათებს, რომლებიც პოლიციამ გაზით მოწამლა. აი ბავშვების მეორე ფოტოსურათიც. აი სხვა ბავშვი, რომელიც ცრემლსადენი გაზის ზემოქმედების შედეგად საავადმყოფოში გადაიყვანეს. აი გაზით მოწამლული მშვიდობიანი მოქალაქეები. მოხუცები, მონაზვნები, ან რესპუბლიკის მიერ არჩეული დეპუტატები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან კანონს ქორწინება ყველასათვის და რომლებიც იმავე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ამ ფოტოსურათზე კი ვხედავთ რესპუბლიკის ყოფილ მინისტრ ქალბატონს, რომლის მიმართაც ასევე იქნა გამოყენებული მომწამლელი გაზი. აქ კი ასახულია პოლიციის ძალადობრივი ქმედება დიასახლისების მიმართ. აი მეორე დიასახლისი, სტუდენტი. ხედავთ თუ არა განსხვავებას იმ სტუდენტს შორის, რომელსაც უჭირავს დროშა წარწერით დემონსტრაცია ყველასათვის და მის პირისპირ მყოფ პოლიციელს შორის, რომელსაც ხელში რეზინის ხელკეტი უჭირავს. აი ისევ პოლიციელის ძალადობის ფაქტი და უსაფუძვლო დაკავებები. ეს მამაკაცი მხოლოდ იმის გამო დააკავეს, რომ მას ეჭირა დროშა წარწერით დემონსტრაცია ყველასათვის. Donc cet homme a été arrêté pour le simple motif qu'il portait un drapeau de la manif pour tous. Cet homme-là, ça a fait le tour des médias. აი ამ მამაკაცის ფოტოსურათი კი საფრანგეთის თითქმის ყველა მედია საშუალებების მიერ იქნა გავრცელებული. აღნიშნულ ფაქტს ადგილი ჰქონდა პარიზში, ლუქსემბურგის ბაღში. ეს მამაკაცი ფრანგულმა პოლიციამ მხოლოდ იმ უბრალო მიზეზის გამო დააკავა, რომ მას ეცვათ ასაცმელი წარწერით დემონსტრაცია ყველასათვის. დიასახლისი. აი საფრანგეთის ახალგაზრდობა, რომელიც მშვიდობიან დემონსტრაციას მართავდა. პოლიციის მიერ გარშემორტყმული ახალგაზრდები საბოლოოდ პოლიციის ავტომანქანაში აღმოჩნდნენ. აქ კი მსურს გიჩვენოთ რამოდენიმე ფოტო, რომლებიც დემონსტრანტთა მსვლელობას ასახავს. აი ახალგაზრდობა, რომელიც დემონსტრაციას მართავს. აი იგივე მუხლებზე დაჩოქილი ახალგაზრდობა. პირადად მე ვერ ვხედავ ვერც ერთ ფაშისტს, ვერც ერთ ნაცისტს. იხილეთ ოჯახები, დიასახლისები, მათი შვილები. კიდევ აი ეს ფოტოსურათი. მომიტევეთ, მაგრამ მე იგი სიმბოლურად მივიჩნიე. იქიდან გამომდინარე, რაზეც SSA გესაუბრეთ და რაც მედია საშუალებებს ეხებოდა. 2012 წლის ნოემბერში საფრანგეთში დემონსტრაცია მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული ასოციაცია სინიტას ზეწოლისქვეშ. ამავდროულად აქვე გამოჩნდნენ ფემინისტები, რომლებიც პუსი რიოცის ბიძაშვილები, ხოლო რეალურად კი უკრაინელი მეძავეები არიან და რომელთაც საფრანგეთში თავშესაფარი მოიპოვეს. მათი ერიში მიიტანეს დემონსტრანტებზე გაზის ბალონებით, რასაც ფოტოსურათებზე ხედავთ. აი იგივე ქალბატონები, აი როგორ წამლავენ ისინი ხალხს გაზით. À ce moment-là, les femmes qui sont les cousines des Pussy Riot, qui sont en fait des prostituées ukrainiennes qui ont trouvé refuge en France, sont venues et ont attaqué le cortège des manifestants avec du gaz, comme vous le voyez ici. Voilà les mêmes. Les voilà gazer la foule. Alors, ეს საბავშვო ეტლია, სადაც 6 თვის ჩვილი იმყოფებოდა. წარმოიდგინეთ, რომ დემონსტრანტთა ამ მშვიდობიან მსვლელობაზე ფემინისტების თავდასხმის შემდგომ მედია საშუალებების უმრავლესობა საუბრობდა ბლეკ პოტაჟზე, სლოგანებზე, ძალიან სასაცილო აქციებზე.
ამრიგად მსურს იმ ფაქტზე შევთანხმდეთ, რომ ჩვენ ყველანი ვინარჩუნებთ სუბიექტურობას. მაგრამ როცა ყოველივე ამის ხილვისას იუმორის გრძნობაზე გველაპარაკებიან, ვამბობ, რომ ეს არ გახლავთ კეთილინების გამოვლინება და მათი მხრიდან ეს წმინდა წყლის სიცრუეა. აი მე გაჩვენეთ ის, თუ რის ფასად დაგვიჯდა ჰომოსექსუალისტებისთვის წინააღმდეგობის გაწევა საფრანგეთში. ის რაც ჩვენ დაგვემართა საფრანგეთში და რაც შესაძლოა თქვენც დაგემართოთ, თუ კი არასოდეს არაფერს მოიმოქმედებთ. და თუმცაღა რეპრესიების მიუხედავად, როგორც უკვე მოგახსენეთ, 2013 წლის იანვრიდან 2014 წლის თებერვლამდე მილიონობით ფრანგი არაუმცირეს 4-ჯერ გამოვიდა პარიზის ქუჩებში, რათა მოეთხოვათ ქორწინების, ანუ იმგვარი ინსტიტუტის მხარდაჭერა, რომელიც აერთიანებს მამაკაცსა და ქალს, რათა მოეთხოვათ ჰომოსექსუალური წყვილებისთვის შვილის აყვანის უფლების ჩამორთმევა, მოეთხოვათ ოჯახის როგორც საზოგადოების საფუძველის შენარჩუნება. Alors, malgré toutes ces répressions, de janvier 2013 à février 2014, les Français sont descendus, comme je vous l'ai dit, donc par millions, pas moins de 4 fois dans les rues de Paris, pour demander le maintien du mariage comme une institution liant un homme et une femme, l'interdiction pour les homosexuels d'adopter des enfants, et pour demander la sauvegarde de დროის ამონაკვეთში წარდგენილი იქნა 700,000 ადამიანის მიერ ხელმოწერილი პეტიცია. საფრანგეთის ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, კანონის გაუქმების მოთხოვნით. აღნიშნული პეტიცია მაშინვე ყოველგვარი განხილვის გარეშე სანაგვე ყუთში აღმოჩნდა. აი როგორ ექცევიან საკუთარ ადმინისტრაციულ ორგანოებს ამ დამანგრეველი ნიჰილიზმის მიმდევრები, რომლებიც მიუხედავად ყველაფრისა, მსოფლიოს 4-ვე კუთხეში დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების შესახებ გაკვეთილების გავრცელებას ესწრაფვიან. მაშინ, როდესაც აღნიშნული ორგანოები ამ ამაზრზენ კანონებს ეწინააღმდეგებიან. და საბოლოო ჯამში მივდივართ ჩვენი ცივილიზაციის დაშლის აღიარებამდე, რასაც ქადაგებენ ამ წლის 10 მაისს. ევროვიზიის კონკურსზე მოპოვებული გამარჯვებით შთაგონებული ტრანსსექსუალთა, ბისექსუალთა და ჰომოსექსუალთა ასოციაციები და სხვა მოძრაობები. ამ მუსიკალურ კონკურსზე, სადაც 30-მდე ქვეყანა მონაწილეობს და რომელიც საუკეთესო შემსრულებლის დაჯილდოებით სრულდება, ამჯერად გამარჯვებულის გვირგვინით შეამკეს წვერებიანი ქალი და ჩვენი ბავშვების თვალწინ უამრავ ეკრანზე გამოჯგიმული ტრანსვესტიტი მომავლის ხელოვნების მოდელად წარმოგვიდგინეს. ამ უკანასკნელმა კი გამარჯვების შემდგომ ამგვარი სიტყვები წარმოსთქვა. ჩვენ ვართ ერთობა და არავის ძალუც ჩვენი შეჩერება. პრესკონფერენციაზე დაინტერესებული პირების შეკითხვაზე ჰქონდა თუ არა მას რაიმე გზავნილი ვლადიმერ პუტინისადმი და ჰომოსექსუალიზმის წინააღმდეგ უმცირესობის მიმართ მისი ანტიპროპაგანდისტული კანონის შესახებ გამარჯვებულმა განაცხადა. არ ვიცი, უყურებს თუ არა იგი გადაცემას, მაგრამ თუ ეს ასეა, მე მკაფიოდ განვაცხადე, რომ არავის ძალუც ჩვენი შეჩერება. ძვირფასო მეგობრებო, ალბათ ძნელი არ უნდა იყოს იმის მიხვედრა, რომ ეს რამოდენიმე სიტყვა შესაძლოა გაგებულ იქნას, როგორც პროვოკაცია მათ წინააღმდეგ, რომელთაც ამ დამღუპელი საქმიანობის ტალღის შეჩერება განიზრახეს. ადაჩვეულებათა გადაშენების ამგვარი მაგალითები გვაფიქრებინებს, რომ ბერძნული ულამაზესი ცივილიზაციის წიაღში ნაშობი, რომაული ცივილიზაციით ნასაზრდოები და ქრისტიანობის გავლენით დაღვინებული ცივილიზებული ევროპა სულს ღაფავს. მიუხედავად ამისა, დაკარგული არაფერია. მართალია ჩვენი მოწინააღმდეგეები ბევრ საკითხში უპირატესობას ფლობენ და თითქოს და უკვე დასახულ მიზნებსაც მიაღწიეს. მაგრამ ჩვენი ელიტარული საზოგადოების დამსახურებით დასავლეთის მრავალი ქვეყანა თანდათან იღვიძებს, ხოლო ის ღრმა უფსკრული, რომელიც ხალხსა და ნაღებ საზოგადოებას შორის არსებობს, ნელ-ნელა ქრება. ძვირფასო ქართველო მეგობრებო, მოვიდა დრო ჩვენი გაერთიანებისა, რათა ეფექტურად ვიბრძოლოთ ანტიოჯახური კანონების წინააღმდეგ. და ჩვენ, სხვა ფრანგები, ძალიან ბედნიერნი ვიქნებით ამ. არ გაიმეოროთ ჩვენს მიერ ჩადენილი შეცდომა. ფრანგი ხალხის ეს თვალსაჩინო გამოღვიძება ცხადია ღვთის ჭეშმარიტი წყალობაა. ეს არის ადამიანური მღელვარების უზარმაზარი ტალღა, რომლის შედეგებიც ჩვენს მოწინააღმდეგეებს ჯერ კიდევ ვერ გაუცნობიერებიათ. მაგრამ რამდენ ბავშვს არ ჰყავს დღეისთვის მამა ან დედა? რამდენი ბავშვი აღმოჩნდა გენდერული თეორიის უხამსობის მსხვერპლი? რამდენ ბავშვს დავიცავდით, ცოტათი ადრე რომ გამოგვეღვიძა? სამუშაო დღესვეა დასაწყები. ძვირფასო მეგობრებო, აქ საქმე ეხება თქვენს ოჯახებს, თქვენს ბავშვებს,
თქვენს ახლობლებს. იგი სცილდება თბილისისა და მთლიანად საქართველოს ფარგლებს. ეს არის საერთაშორისო მსოფლიო მნიშვნელობის ბრძოლა. რამე თუ იგი ესაა წინააღმდეგობის ბასტიონის ახალ ნიშად მოგვევლინა, რომელიც კედელს განამტკიცებს და რომელიც ალბათ საბოლოო გამარჯვებამდე მიგვიყვანს. იბრძოლეთ თქვენთვის, იბრძოლეთ ჩვენთვის. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ოჯახს. გაუმარჯოს ჩვენი ცხოვრების ერთაშორის კავშირს. Combien d'enfants sont aujourd'hui privés d'un père ou d'une mère? Combien d'enfants sont soumis aux obscénités de la théorie du genre? Combien d'enfants aurions-nous pu préserver si nous nous étions réveillés un peu avant? Le combat commence maintenant. Chers amis, il concerne vos familles, vos enfants, vos proches, mais au-delà des murs de Tbilissi, au-delà des frontières de la Géorgie, ce combat a une portée internationale. Il vient se positionner sur les remparts de la résistance comme un nouveau créneau qui renforcera la muraille et nous amènera à la victoire. Battez-vous pour vous, battez-vous pour nous. We could start again. Yes, I see we're missing some people still, but I think we probably should start. So I'd like to introduce Alexei Cuomo to you all. Alexei travels the world, and he's probably მგონი შეგვიძლია დავიწყოთ. მსურს წარმოგიდგინოთ ალექსეი კომოვი. ალექსი მთელს მსოფლიოში მოგზაურობს და შესაძლოა თითოეული ქვეყნის ოჯახთან დაკავშირებულ საკითხებში პლანეტის ყველაზე გათვითცნობიერებული პიროვნებაა. ახლახანს მან სამხრეთ ამერიკაში იმოგზაურა და თავის მსგავს ადამიანებს შეხვდა. ადამიანებს, რომლებიც ოჯახურ ფასეულობათა აუცილებლობასა და საჭიროებას ხედავენ და შეგნებული აქვთ, რომ ამგვარ ფასეულობათა დაკარგვა უკვალოდ არ ჩაივლის. ამგვარად ნება მომეცით წარმოგიდგინოთ ჩემი საუკეთესო მეგობარი ალექსეი კომოვი. for family values, and that this is not just something that should just be done or let go, or it's not so important. So I want to introduce one of my best friends, Alexei Cuomo. Thank you, everyone, and I want to thank Jack for this kind introduction. And I think that here we have probably one of the best representatives of the United States of America and France. And Jack has great. ყველას მადლობას გიხდით. სურს მადლობა გადავუხადო ჯეკს ჩემი მეტად სულგრძელი წარდგენისთვის. დღეს ჩემი საზრით აქ შეერთებული შტატებისა და საფრანგეთის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი გყავს. ჯეკი ჰარვარდის შეერთებული შტატების ნომერი პირველი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია და 15 წლის მანძილზე ნომერ პირველ სატელევიზიო არხზე მუშაობდა. ის ერთ-ერთი საუკეთესო ამერიკელია მათ შორის, ვისაც ვიცნობ. როგორც თავადაც მიხვდებოდით, ის უაღრესად მცოდნე და ამავდროულად მამაცი ადამიანია, რომელიც ოჯახურ ფასეულობებზე მართლა ზრუნავს. Discussing those problems that we're discussing. But let me read the declaration. ნება მიბოძეთ მსოფლიო ოჯახური კონგრესის ჩვენი რეგიონალური კონფერენციის დეკლარაცია წაგიკითხოთ. კონფერენციისა, რომელიც დღეს თბილისში, ამ მშვენიერ ქალაქში იმართება. ჩვენს ხელთაა დეკლარაციის ქართული თარგმანი, რომელიც ყველა თქვენგანისთვის ხელმისაწვდომია. მე მას ინგლისურად წავიკითხავ. დეკლარაცია საქართველოს კანონმდებლობის მიერ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმომხრელი კანონის მიღებასთან დაკავშირებით. 17 მაისი 2014 წელი. ჩვენ საქართველოში
თბილისში შეკრებილი მსოფლიო ოჯახური კონგრესის რეგიონალური კონფერენციის მონაწილენი, ასევე პროოჯახური სამოქალაქო საზოგადოების მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ორგანიზაციებისა და ჯგუფების წარმომადგენლები ვაცხადებთ. ბუნებრივი ოჯახი, რომელიც ქალსა და მამაკაცს შორის მთელი მათი ცხოვრების მანძილზე ქორწინებით კავშირს ეფუძნება, საზოგადოების ბურჯი, ჩვენი ერის სიძლიერე და კაცობრიობის იმედია. ოჯახი საზოგადოების ბუნებრივი და ფუნდამენტური ჯგუფური ერთეულია და საზოგადოებისა და სახელმწიფოს მიერ დაცვას ექვემდებარება. ეს გაერთიანებული ერების ადამიანის უფლებათა უნივერსალური დეკლარაციის მე-16 მუხლი გახლავთ. აქედან გამომდინარე, სახელმწიფომ, საზოგადოებამ და კანონმა უნდა დაიცვას და საფრთხე არ უნდა შეუქმნას ოჯახს, ქორწინებას და მათთან დაკავშირებულ ტრადიციულ მორალურ საფუძვლებს. ჩვენი ყურადღება მიიპყრო იმან, რომ საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების ხელშეკრულებასა და ევროკავშირის ვიზების ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით, ევროკავშირის ჩინოსანთა მოთხოვნების თანახმად, საქართველომ ახლახან დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონი წარადგინა და მიიღო. როდესაც ამ კანონს გავეცანით, ნათელი გახდა, რომ თქვენი ქვეყანა თავისი უძველესი აუთენტური კულტურით, მსოფლიოს ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული საზოგადოებით დათანხმდა იმ სახელმწიფოთა რიგს მიერთებოდა, რომლებიც თავისუფლების გამოხატვას უგრძალავს მოქალაქეთა ერთ ნაწილს. მათ, ვინც ამორალურ სექსუალურ ქცევასა და მის პროპაგანდას ეწინააღმდეგება და ქრისტიანული ტრადიციისათვის მიუღებელ ცოდვად ოჯახის, ბავშვებისა და მთლიანად საზოგადოებისთვის საზიანოდ მიიჩნევს. ასეთი საკანონმდებლო პოზიცია ოჯახსა და საზოგადოებრივ მორალს კი არ იცავს, გზას უბნევს. დისკრიმინაციისგან დაცვის საბაბით მას იმ ადამიანთა განსაკუთრებით ქრისტიანთა სერიოზული დისკრიმინაციისკენ მივყავართ, რომლებიც ტრადიციულ და ოჯახურ ფასეულობებს სცემენ პატივს. აღნიშნული კანონის ენა სიზუსტეს მოკლებული და აბსტრაქტულია. ამ კანონის დამრღვევი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსს ექვემდებარება, რომლის თანახმად ფიზიკურ პირებს ერთწლიანი იძულებითი გამოსასწორებელი სამუშაოები ან 2 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ, ხოლო კანონიერად არსებულ ორგანიზაციებს შესაძლო ლიკვიდაცია. თავად ევროკავშირის 2000 წლის 27 ნოემბერს მიღებული 2000 წილადი 2/EC კანონიც კი, რომელიც საკანონმდებლო წესებისა და ლეგალური საფუძვლების ადეკვატურობის თვალსაზრისით თავისთავად ბევრ კითხვას ბადებს, გაცილებით უფრო ვიწროა, ვიდრე ახალი ქართული კანონი. ევროკავშირის კანონი სექსუალური ორიენტაციის საფუძველზე დისკრიმინაციას მხოლოდ დაქირავების სფეროში კრძალავს. საქართველოს ახალი კანონი კი ყველა სხვა სფეროშიც. უცნაურად გვეჩვენება, რომ ქართულმა კანონმდებლებმა გადაწყვიტეს განვითარების ამ საეჭვო გზაზე ევროკავშირზე შორს წასულიყვნენ. ჩვენ ქართველებს მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს და ყველაზე ტოლერანტულ ერად ვიცნობთ. ამ ქვეყნის დედაქალაქ თბილისში საუკუნეების მანძილზე ქრისტიანული ეკლესიები, მეჩეთები და სინაგოგები ერთი და იგივე ქუჩაზე მხარდამხარ იდგა და ადამიანები თითოეულ მათგანში შესაბამის რელიგიურ ცხოვრებას მისდევდნენ, მშვიდობიანად და უსაფრთხოდ. ისტორიულად, რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობათა წარმომადგენლებს გადასახადებს უმსუბუქებდნენ და გადასახადების მეტ სიმძიმეს ქრისტიანულ უმრავლესობას აკისრებდნენ. საბჭოთა პერიოდშიც კი საქართველო საბჭოთა რესპუბლიკებს შორის ეთნიკურად ყველაზე მრავალფეროვანი იყო. მისი პოპულაციის დაახლოებით 40%-ს არაქართველები და არაქრისტიანები შეადგენდნენ, რომლებიც საბჭოთა კავშირის დაშლამდე მშვიდობიანად და კეთილდღეობით თანაცხოვრობდნენ. მთელმა მსოფლიომ იცის, რომ საქართველოში არსებული 26 საუკუნის ებრაული დასახლებანი ალბათ ერთადერთია სამყაროში, რომელთაც ანტისემიტიზმზე მიმანიშნებელი რაიმე დოკუმენტი ან შემთხვევა არ უკავშირდება. ჩვენთვის ცნობილია, რომ მტკივნეული ევროპული რეფორმაციისა და რელიგიური ომებისგან განსხვავებით, რომლებმაც მილიონობით სიცოცხლე იმსხვერპლა, რწმენა და ცოდნა საქართველოში საუკუნეთა მანძილზე მშვიდობიანად თანაარსებობდა. ჩვენ გვწამს, რომ პოპულარიზებულ სექსუალურ მრავალფეროვნებასთან დაკავშირებული ფსევდოღირებულებები და სხვადასხვა ტიპის ამორალური და პერვერსიული ქცევის ხელშეწყობა საზოგადოებისთვის საზიანოა და კაცობრიობის ჭეშმარიტ ფუნდამენტურ ღირებულებებსა და საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებებთან საერთო არაფერი აქვს. ეს ფსევდოღირებულებანი ჩვენი პლანეტის ძირითადი უმსხვილესი რელიგიების ფასეულობებსა და სწავლებას ეწინააღმდეგება. ისინი ოჯახის ინსტიტუტის დაშლისკენ, საზოგადოების მორალური და სულიერი საფუძვლის მორყევისკენ არის მიმართული. იქითკენ, რომ ადამიანები მარტოობისთვის გასწიროს და ვულგარული მატერიალიზმისა და ვნების მონებად აქციონ. დასავლეთ ევროპის ოჯახური სტატისტიკა, მოსახლეობის ნაადრევი სიკვდილიანობის მაჩვენებელი, ანტიდეპრესანტების, დამოკიდებულების გამომწვევი ეფექტის მქონე წამლებისა და ნარკოტიკების მოხმარების საგანგაშო ზრდა, გაბატონებული ძალადობა და თვითმკვლელობის სიხშირის მატება სწორედ ამას ადასტურებს. სასოწარკვეთილებას ბადებს ის, რომ დასავლეთ ევროპა და ზოგადად დასავლური კულტურა თვითგანადგურების გზას ადგას. გზას, რომელიც ოჯახის სიკვდილსა და მორალურ დეგრადაციაზე გადის. აღნიშნული კანონი ამ საფრთხეს ასახავს.
უმცირესობის დაცვის ნაცვლად, რომელიც საქართველოში მრავალფეროვანი საზოგადოების საუკუნოვანი ტრადიციებით უკვე დაცულია, ის არა მარტო ამორალურ, არამედ კონტრპროდუქტიულ, მუდმივ სასამართლო დავებთან ასოცირებულ ქცევებსა და მენტალობას წაახალისებს. ბევრი ევროპულიერი იტანჯება ასეთი ქცევებითა და მენტალობით და საქართველოსაც იგივე მოელის. ამდენად აღნიშნული კანონი ტრადიციულ ქართულ საზოგადოებას ხელოვნურად ახვევს თავს ფსევდომორალურობას. ქართველობა მას არ მეიღებს და ის ხელშესახებ პრობლემებს შეუქმნის სამართალდამცავ ორგანოებსაც. ჩვენ შევიტყვეთ, რომ პარლამენტში ერთსულოვანი კენჭისყრით დამტკიცების მიუხედავად, ქართველების დიდი უმრავლესობა ამ კანონის წინააღმდეგია. ამგვარად, დემოკრატიული პროცედურების ფორმალური ნიშნების მიუხედავად, კანონი თავისი არსებით არადემოკრატიულია. საქართველოს ბევრმა უაღრესად პატივცემულმა, ინტელექტუალურმა, კულტურულმა და რელიგიურმა მოღვაწემ, რიგით ქართველებთან ერთად ამ საგანგაშო ტენდენციების გამო შეშფოთება უკვე გამოხატა ცნობილი საგანგებო ღია წერილით, რომლის ადრესატი საკონსტიტუციო, სამართლებრივ და ადამიანის უფლებათა საკითხებში ევროკავშირის საგანგებო მრჩეველი, ბატონი ტომას ჰამარბერგი იყო. ზემოთქმულიდან გამომდინარე, ჩვენ დაჟინებით მოვუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას და პოლიტიკოსებს, ან გააუქმონ ეს კანონი, ან ისე შეცვალონ, რომ კანონი ჭეშმარიტად დემოკრატიული ფორმით ქართველი ხალხის სურვილებსა და ღირებულებებს ასახავდეს. ჩვენ ვთხოვთ მსოფლიო ოჯახური კონგრესის თბილისის რეგიონალური კონფერენციის ორგანიზატორებს, ეს მიმართვა მთავრობას, პოლიტიკოსებსა და საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებას გადასცეს. ეს წერილი უკვე ხელმოწერილია 20-მდე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელთა მიერ ისეთი ქვეყნებიდან, როგორიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, ესპანეთი, იტალია, გაერთიანებული სამეფო, სერბეთი, საფრანგეთი. მას შემდეგ, რაც ამ შემაშფოთებელი ამბების შესახებ მოვისმინეთ, ჯეკისგან, ფაბრისისგან და ვიცით, რომ მსგავსი მოვლენები უკვე მთელს მსოფლიოს მოედო, საკუთარ თავს ვკითხოთ, რატომ ხდება ეს ყველაფერი? განა ეს ყველაზე გადაუდებელი პრობლემაა დედამიწაზე. ყველა სხვა პრობლემა უკვე გადავჭერით, რატომ არის, რომ რაღაც უცნაური მიზეზით მოსახლეობის 2% ჰომოსექსუალთა რაოდენობრივი წილის სტატისტიკის მიხედვით თავს გვახვევს თავის დღის წესრიგს, როგორც უმაღლეს პრიორიტეტს. რატომ ხდება ეს? ჩემთვის ვფიქრობდი, სად შეიძლება იმალებოდეს ყველაფერი ამის რეალური, ღრმა ფესვები, ძალზე სერიოზული ადამიანები გაერთიანებული ერების ორგანიზაციასა და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, უაღრესად სერიოზული იერის მქონე ქალბატონები და ბატონები საუბრობენ ისეთ რამეზე, რაც ძალზედ უცნაურად ჟღერს. რაღაც გეგმა უნდა არსებობდეს ამის მიღმა, რაღაც იდეოლოგია. მრავალი წიგნის, შტუდირებისა და მრავალ ქვეყანაში მოგზაურობის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ამ ანტიოჯახური ლობის ღრმად ჩამალული ფესვი სექსუალობა და ოკულტიზმია. მე ვფიქრობ, ოჯახურ ფასეულობათა ძალზე მტკიცე საყრდენი ქრისტიანული ტრადიციაა, ტრადიცია, რომელმაც დასავლური ცივილიზაციის ფორმირება მოახდინა, იმ სახით, რომლითაც ჩვენ მას ვიცნობთ. Countries, USA, Spain, Italy, United Kingdom, Serbia, France, and other countries. And more will follow in the future. Thank you very much. So having heard all those alarming things that we did hear from Jack from the United States and Fabrice from France, and we know that similar things are happening all over the world now, we may ask ourselves, why is this happening? I mean, why? Is it the most urgent problem on earth? Do we have all the other problems resolved? Why? For some strange reason, 2% of population, which according to statistics homosexuals are imposing their agenda as a top priority issue around the world. Right? It is very strange. Why? Why is it happening? So I was thinking, to myself, what are the real deep roots of this? Because very serious men at the United Nations, at the EU and other international organizations, very seriously looking men and women tell things that seem very strange. So there must be some plan behind it, some ideology. And having studied many books and having traveled to many countries, I found out that probably the deep underlying root is for this anti-family lobby is homosexuality and occultism. And if we move further, I think that family values, which we're talking about, are based very firmly on the Christian tradition, which was the tradition that formed the Western civilization as we know it.
And here at this slide, you can see the level of acceptance of Christian values in societies over 2,000 years of history. So after Jesus Christ was crucified in 33 AD, then Roman Empire accepted Christianity. It was spreading more and more, and in the Middle Ages it has occupied. Am slide-ზე თქვენ ხედავთ 2000 წელზე ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე ქრისტიანულ ღირებულებათა მიმართ საზოგადოებებში არსებულ დამოკიდებულებათა ცვალებადობას. იესო ქრისტე ჩვენი წელთა რიცხვით 33 წელს აწვეს ჯვარს. შემდეგ რომის იმპერიამ მიიღო ქრისტიანობა. ეს უკანასკნელი სულ უფრო და უფრო ფართოდ ვრცელდებოდა და შუა საუკუნეებში თავისი უმაღლესი პოზიცია დაიკავა საზოგადოებაში. შემდეგ კი დაღმასვლა დაიწყო. რენესანსმა, განმანათლებლობამ და შემდგომ ახალმა კაპიტალისტურმა ეგრეთ წოდებულმა საზოგადოებამ დომინანტური პოზიცია მოიპოვა და ფაქტიურად ეს წარმართობის აღორძინება გახლდათ. ახლა კი 2014 წელს ჩვენ ხედავთ, რომ ქრისტიანულ ღირებულებებს დასავლურ საზოგადოებებში სულ უფრო ვიწრო არეალი აქვს დათმობილი. დაღმასვლის ეს ტენდენცია გაგრძელდება თუ შეიცვლება, ჩვენზეა დამოკიდებული. როგორი იყო ქრისტიანობამდელი მსოფლიო? ისტორია გვიჩვენებს, რომ აქ უხვად იყო ადამიანთა მსხვერპლშეწირვა, კანიბალიზმი, პროსტიტუცია ტაძრებში, პედოფილია და სხვა ბარბაროსული მოვლენები, ნარკოტიკების მოხმარება და ადამიანთა მსხვერპლშეწირვა. თუ შევხედავთ რა ხდება მას მერე, რაც ქრისტიანობის მნიშვნელობა ადამიანებისა და საზოგადოებისთვის სულ უფრო დაკნინდა, დავინახავთ, რომ იგივე მოვლენები გვიბრუნდება. წარმართობა, მორალური რელატივიზმი, პედოფილია, ჰომოსექსუალობა, ნარკოტიკები და ყველაფერი ის, რაც ქრისტიანული ტრადიციის თანახმად ცოდვად იწოდება და რაც დღეს პოპულარიზდება როგორც მოდური, ფეშენებელური მოვლენა. მე ვფიქრობ, ეს არის ყველაზე ღრმად ჩამალული მიზეზი იმისა, რასაც დღეს ვხედავთ. ბოროტ ძალთა, როგორც შეგვიძლია ვუწოდოთ, სულიერი ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ. ჩვენთვის ცნობილია, რომ უძველეს ცივილიზაციებში, სოდომსა და გომორში, ძველ რომსა და საბერძნეთში, მაგალითად პლატონის თანახმად, პედოფილია სექსუალური ორიენტაციის ყველაზე გავრცელებული, პრესტიჟული და სასურველი ფორმა იყო. ისიც ვიცით, რომ სოდომი ღმერთმა დასაჯა და გაანადგურა. And we know that God punished Sodom and it was destroyed. Let's move forward. And very interesting phenomena we see in the Nazi Germany, for example. ძალზე საინტერესო ფენომენს ვხვდებით ნაცისტურ გერმანიაში. ჩვენ ვიცით, რომ ნაცისტი ლიდერების უმეტესობა, როგორც ჰომოსექსუალი, ისე ოკულტისტიც იყო. ნაცისტურ გერმანიაში ცდილობდნენ სკანდინავიური წარმართული ღვთაებები აეღორწინებინათ. ჰიტლერი, გერინგი და სხვები ამავე დროს ჰომოსექსუალებიც იყვნენ. ჰომოსექსუალობისა და ოკულტიზმის ამ შერწყმამ ტოტალიტარული, სადისტური რეჟიმი შვა, რომელმაც საბედნიეროდ დიდხანს არ გასტანა. მაგრამ საგანგაშო ფაქტორი ის გახლავთ, რომ თანამედროვე სამყაროში ბევრი მსგავსი ტენდენცია შეინიშნება. მოდერნული ტიპის ტოტალიტარიზმი ძალას მაშინ იკრებს, როცა მსოფლიოს ელიტათა წარმომადგენლები ჰომოსექსუალები და ოკულტისტები არიან. ჰებელსმა ნაცისტურ გერმანიაში მასობრივი პროპაგანდის თეორია შექმნა. ეს უკანასკნელი შემდგომ შეერთებულ შტატებში სხვა მოაზროვნეებმა განავითარეს. Let's move forward. I have many slides. I will not show all of them. Let's wait here. After Goebbels in Nazi Germany, who has created this theories of mass propaganda, it was further developed by other thinkers in the United States. And right now I want to stress one fact. ახლა მსურს ერთ ფაქტს გავუსვა ხაზი. მასმედია დიდწილად მონოპოლიზებულია. 5 მსხვილი კორპორაცია, რომელთაც სლაიდზე ხედავთ, თითქმის მთელი მსოფლიოს მასმედიას აკონტროლებს. კინო, ჰოლივუდი, ტელევიზია. ჩვენ ხედავთ, რომ მასმედია მომავალ თაობათა ძირითადი განმანათლებელია. სტატისტიკის თანახმად, დაბადების მომენტიდან 17 წლის ასაკამდე ადამიანზე მასმედიის ზემოქმედების მთლიანი ხანგრძლივობა საშუალოდ 63,000 საათს უტოლდება. ტელევიზიის, ინტერნეტისა და კინოს ერთობლივი 63,000 საათი და ეს 6-ჯერ აღემატება იმ დროს, რასაც ბავშვი სკოლაში ატარებს. მასმედიის გავლენა ბავშვებზე 30-ჯერ უფრო ძლიერია ვიდრე მშობლებისა. რიგითი ამერიკელი მამა დღეში საშუალოდ 8 წუთს უთმობს ბავშვთან საუბარს. გულისხმობ არა იმ მომენტებს, როცა ისინი ტელევიზორის წინ გვერდიგვერდს ხედან, არამედ როცა მათი ყურადღება ამ საუბრისკენ არის მიმართული. მასმედიის ზემოქმედების ხანგრძლივობა 60-ჯერ აღემატება სკოლაში გატარებულ დროს. ეს სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ მასმედია მომავალ თაობათა ძირითადი განმანათლებელია. ამ როლს არც მშობლები,
არც სკოლა, არც ეკლესია არ ასრულებს. მხოლოდ მასმედია და იმას თუ რა სახის მესიჯს აწვდის ის ახალგაზრდობას, უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. And then its mass media influence is 60 times more than the time spent in school. So this statistics shows us that actually mass media are the main educators of future generations. It's not the school, it's not parents, it's not the church, it's mass media. And what kind of message are they transmitting to the youth is of paramount importance. Let's move forward. Move forward. Okay. And here I want just to show you that აქ მსურს გაჩვენოთ ადამიანები, რომლებიც მასმედიასა და მსოფლიო ფინანსებს აკონტროლებენ. ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი როთშილდების ოჯახი ჯერ კიდევ 100 წლის წინ ევროპის ცენტრალურ ბანკს ფლობდა. ეს სურათები იმ ადამიანთა ცხოვრების სტილს გვიჩვენებს, ვინც მასმედიას აკონტროლებს და განსაზღვრავს თუ რა მესიჯები უნდა მიიღონ ჩვენმა შვილებმა მასმედიისგან. აქ ხედავთ როთშილდების კერძო ციხესიმაგრეში მოწყობილ წვეულებებს, სადაც ხალხი ძალზე უცნაურ, ხესისმაგვარ ნიღბებს ატარებს. როთშილდების ეს ციხესიმაგრე ის ადგილია, სადაც სატანისტური კინოფილმი გადაიღეს. როგორც ამბობენ, ამ ციხესიმაგრეში ბევრი სატანისტური რიტუალი სრულდება. მე ბევრს მოგზაურობ და შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად ნიუ-იორკში, მანჰეტენის შუაგულში მდებარეობს როკფელერის ცენტრი, რომელიც ოკულტისტური სიმბოლიკით სავსე 14 შენობის კომპლექსს წარმოადგენს. ტურისტმა შეიძლება ბევრი უცნაური რამ შენიშნოს აქ. როკფელერის ოჯახი როთშილდების შემდეგ ალბათ მსოფლიოში მეორე ყველაზე გავლენიანი ოჯახია. თავიანთი ოფისისთვის მათ ნებისმიერი დეკორაციის შერჩევა შეეძლოთ. ქრისტიანები რომ ყოფილიყვნენ, ხატს აირჩევდნენ. მაგალითად, ლევანი რომ თავის ოფისს აშენებდეს, დარწმუნებული ვარ დეკორაციისთვის ქრისტიანულ სიმბოლიკას შეარჩევდა. ისეთ დეკორაციას ირჩევ, რაც შენს შინაგან სამყაროს ასახავს. ხომ მართალია? აქ კი ძირითადად შენობაზე ვხედავთ ლუციფერს, რომელმაც შექმნა ეს სამყარო ამ მასონური საზომი ხელსაწყოს მეშვეობით, მზის ღმერთსა და მთვარის ღმერთს. ვხედავთ ქანდაკებას ჰოროსკოპთა ასტროლოგიური სიმბოლიკით, რომელიც მთავარ კათოლიკურ ტაძარს, წმინდა პატრიკის ტაძარს უპირისპირდება. ოკულტური და წარმართული ძალზედ უცნაური რელიგიური სიმბოლიკა ჭარბადაა როკფელერის ცენტრში. სახელგანთქმული საციგურაო მოედნის გვერდით არის ჯონ როკფელერის რწმენის სიმბოლო. ფაქტიურად ეს ჰუმანიზმის რწმენის სიმბოლოა, რომელიც ამბობს, მე მჯერა რომ ადამიანს ძალა შესწევს ღმერთის გარეშე გარდაქმნას სამყარო. ჩვენ არ გვჭირდება ღმერთი იმისთვის, რომ დედამიწაზე სუპერ სამოთხე შევქმნათ. ეს ფაქტიურად ლუციფერიანიზმს ეხმაურება. როგორც ამბობენ, ლუციფერი კეთილი ღმერთი იყო, რომელმაც ცეცხლი, ცოდნა წამოიღო ღმერთებისგან და ადამიანებს გადასცა. იმ ლუციფერიანული ელიტების წარმომადგენლები, რომლებსაც ესჯერათ, ფიქრობენ, რომ ლუციფერი კეთილი ღმერთია. ერთგვარი პირველი რევოლუციონერი, რომელიც ცდილობდა კაცობრიობას ტექნოლოგიურ პროგრესში, აიფონებისა და აიპედების განვითარებაში დახმარებოდა. ბიბლიური ღმერთი იესო ქრისტე, მათი მტკიცებით, ბოროტი ღმერთია, რადგან ის ერთსქესიან ქორწინებას, ნარკოტიკების მოხმარებასა და სიცოცხლეზე ექსპერიმენტების ჩატარებას გვიკრძალავს. აი ამ ტიპის მენტალობა დომინირებს მსოფლიო ელიტების წარმომადგენლებში. Ability of man to transform the world. Without God, we don't need God to build a super paradise on earth, and this type of meaning. So this actually is the reflection of Luciferianism, because they say that Lucifer was a kind God who has taken the fire from gods or the secret knowledge and passed it to people. And then this Luciferian elites who believe in this, they think that Lucifer is a kind God who was the first revolutionary, who tries to help humankind to develop technologies, iPhones, iPad, progress, and God of the Bible, Jesus Christ, they say is a bad God because he doesn't allow you same-sex marriage, doesn't allow you to do drugs, doesn't allow you to experiment, and etc., etc. So this type of mentality dominates among the world elites. Next. If you look at the United Nations, თუ შეხედავთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შენობებს ნიუ-იორკსა თუ ჟენევაში, ბევრ საინტერესო რამის აღმოაჩენთ.
ნიუ-იორკში, უშიშროების საბჭოს შენობაში, ეს ნახატი კედელზე, ფრინველი ფენიქსითა და სხვა ოკულტურის სიმბოლოებით, საკმაოდ უცნაური ნახატია. სხვათა შორის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შენობა ნიუ-იორკში დღემდე იმ მიწაზე დგას, რომელიც როკფელერების საკუთრებაშია. როკფელერებმა ეს მიწა გაერთიანებული ერების ორგანიზაციას გადასცეს და დღესაც კი მნიშვნელოვანწილად აკონტროლებენ ამ ორგანიზაციის მუშაობას. მარცხენა ქვედა კუთხეში ხედავთ მედიტაციისთვის განკუთვნილ ოთახს. ეს სამლოცველო ოთახია და ლუციფერ გამომცემლობის, ლუსის ტრასტისგან სპონსორდება. ჯორჯ სოროსი მსოფლიო ელიტის კიდევ ერთი წარმომადგენელია, მილიარდერი, რომელიც ძალზე აქტიურ მოღვაწეობას ეწევა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და დარწმუნებული ვარ საქართველოშიც. ის დიდძალი ფულის ინვესტირებას ახდენს მსოფლიოში, რათა ხელი შეუწყოს პროსტიტუციისა და ნარკოტიკების ლეგალიზებას. დიახ, ასეთ სერიოზულ, პატივცემულ და გავლენიან ადამიანებს ნარკოტიკების ლეგალიზება სურთ. რატომ? იმიტომ რომ ნარკოტიკები თქვენთვის კარგია. ნარკოტიკები გეხმარებათ გამოათავისუფლოთ თქვენი შინაგანი სურვილები, შინაგანი აზრები. ყველაფერი ის, რასაც ქრისტიანული ტრადიცია ცოდვას უწოდებს, რასაც ქრისტიანი ბერები და წმინდანები ებრძოდნენ და რის შესახებაც საუკეთესო წიგნები ათონის მთაზე საქართველოში, მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს ქრისტიანულ ქვეყანაში დაიწერა. ჩვენ ცოდვებს ვებრძოდით და ახლა დედამიწის ყველაზე გავლენიან ადამიანებს მათი ლეგალიზება სურთ. That we call sins in Christian tradition. So what Christian monks and saints were fighting against, and we have the best books written about it in Mount Athos here in Georgia, which is one of the oldest Christian countries in the world. We have been fighting with the sins, and now the most influential people on earth, they want to legalize those things. Next one. Next. Another interesting observation. Do you remember London Olympics? კიდევ ერთი საინტერესო დაკვირვება. თუ გახსოვთ მაგალითად ლონდონის ოლიმპიადა, გახსნისა და დახურვის ცერემონიები ძალზე უცნაური იყო და სპორტთან არაფერი ჰქონდა საერთო. ფაქტიურად ეს ოკულტური რიტუალების ერთობლიობა იყო და მეტად უცნაურ რელიგიურ ცერემონიას ჰგავდა. რა სახის რელიგიაა ეს? თქვენ ხედავთ ფრინველ ფენიქსს, რომელიც ახალი ერის თუ სატანისტური ლუციფერული რელიგიის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმბოლოა. ხედავთ ბავშვს, რომელსაც მსხვერპლად სწირავენ სიკვდილს, დემონებს და პირამიდას. ეს ყველაფერი სავსეა ოკულტურის სიმბოლიკით. ამ ცერემონიებს მილიონობით ადამიანმა უყურა და არც კი გაუცნობიერებია, რომ სინამდვილეში რელიგიურ, ოკულტურ ცერემონიას უცქერდა. ოლიმპიური ცეცხლი. ოფიციალურ ვებგვერდებზე განთავსებულია 1 საათის ხანგრძლივობის ვიდეო რგოლი YouTube-დან. ეს მზის ღმერთის, აპოლონისადმი აღვლენილი ლოცვის ცერემონიაა საბერძნეთში, უძველეს ტაძარში, სადაც ოლიმპიური ცეცხლი მიიღეს. ადამიანები აპოლონის, წარმართული ღვთაების მისამართით ლოცულობდნენ და შემდეგ აცხადებდნენ, რომ ოლიმპიური თამაშების გამარჯვებულებს ზევსი დააჯილდოებდა. And they were praying to Apollo, pagan gods, and then they said Zeus will give awards to the winners of Olympics. So it's a lot of strange things. Next one. მადონა, პოპ მუსიკის ეგრეთ წოდებული უმაღლესი ქურუმი ეთამაშება და დასცინის ჯვარს. გავიხსენოთ სუპერთასი. მე ექსპერტი არ გახლავართ. ლევანია რაგბის დიდი ექსპერტი, მაგრამ შეერთებულ შტატებში ამერიკული ფეხბურთი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თამაშია. მასთან დაკავშირებული სარეკლამო დრო კი ერთ-ერთი უძვირესი. სუპერთასის ფინალურ თამაშში შესვენებებს შორის რამდენიმე წუთიანი პერფორმანსია, რომელსაც მთელი მსოფლიო და შეერთებული შტატები ადევნებს თვალს. მას ამერიკული ცხოვრებისთვის წმიდათა წმინდას უწოდებენ. მადონამ თავის პერფორმანსში წარმართული ქალღმერთი იშტარი განასახიერა და ინტერნეტ სივრცეში გაკეთებული კომენტარითაც დაადასტურა, რომ ამ პერფორმანსს რელიგიური დატვირთვა ჰქონდა. თქვენ იცით ჰოლივუდი რა ტიპის კინოფილმებს უშვებს? სიბნელეზე, დემონებსა და მონსტრებზე. ალბათ ვიღაც კარნახობს პროდიუსერებს ამ იდეებს, რადგან თითოეული ფილმის წარმოებაზე რამდენიმე წელი იხარჯება. მათი საშუალო ღირებულება 140 მილიონი დოლარია. ასეთ ფილმში კი თითოეულ წუთს თავისი მნიშვნელობა აქვს და თითოეულზე უამრავი ადამიანი და ექსპერტი მუშაობს. ადამიანებს, რომლებიც ჰოლივუდს აკონტროლებენ, სურთ თქვენმა შვილებმა სწორედ ეს იხილონ. Really dictating this to the producers, because each movie takes many years to produce, and on average they cost $104 million, and there is nothing. Every minute has its meaning. So if there is something in the Hollywood movie, it means dozens of people and experts have worked on it. So all this is what those people who control Hollywood want your children to see. Next.
Those are the nice toys for little boys. ახლა ამ საყვარელ სათამაშოებს შეხედეთ პატარა ბიჭებისთვის, სხვადასხვა მონსტრებს. ეს კი პატარა გოგონებისთვის, თავის ქალები, ძვლები, ვამპირები, ჯადოქრები და სხვადასხვა სატანისტური ნივთები. ეს ბრენდები ყველაზე აქტიურად იყიდება. Vampires and witches and a lot of satanic things, and those are the top selling brands, Monster High and Bratz and Skulls, and in the სლაიდის მარჯვენა ზედა კუთხეში თქვენ ხედავთ თუ როგორ უნდა მორთონ პატარა გოგონებმა თავიანთი საწოლი ოთახები, თავის ქალებითა და ურჩხულებით. ალბათ ვიღაცა სურს, რომ ჩვენმა შვილებმა ადრეულ ასაკშივე გაიცნონ ჯოჯოხეთის ბინადარი არსებები. აქ ნამდვილად რაღაც გეგმა არსებობს. ყველაფერი ეს შეუძლებელია სპონტანურად ხდებოდეს. იმათგან დამოუკიდებლად, ვინც სათამაშოების ინდუსტრიას აკონტროლებს. გასულ დეკემბერს იტალიის ჩრდილოეთით, ტურინში ვიმოგზაურე, სადაც ეგრეთ წოდებული ტურინის სუდარა ინახება. ქსოვილის ნაჭერი, რომელშიც იესო ქრისტე გაახვიეს ჯვარცმის შემდეგ და რომელზეც მისი სახებაა აღბეჭდილი. უძვირფასესი ქრისტიანული რელიქვია. ყველაზე შთამბეჭდავი შენობა, რომელიც ტურინის ოლიმპიური თამაშების სიმბოლო გახლავთ, ეს მაღალი კოშკია, საიდანაც საინტერესო ხედი იშლება. როგორც ტურისტს, შოკი მომგვარა იმის აღმოჩენამ, რომ შუაში 10 მეტრიანი მოლოხი იყო აღმართული. წარმართი ღვთაება, კერპი, რომელსაც ბავშვებს წირავდნენ მსხვერპლად. შეიძლება ითქვას, ეს სატანის ტაძარი იყო ევროპის შუაგულში. ამის მნახველი შოკირებული დავრჩი და ახალგაზრდა იტალიელ გოგობიჭებს ვკითხე, ვინ მუშაობდა იქ, რადგან ოფიციალურად ეს კინემატოგრაფიის მუზეუმია. არსებობდა ძველი ფილმი კაბირია ამ მოლოხსა და ადამიანის მსხვერპლშეწირვაზე და მათ მიპასუხეს, რომ მხოლოდ იმ მოლოხის ანალოგი შექმნეს. to whom children were sacrificed, and he is standing right in the middle of it. So you can say it's a temple of Satan in the middle of Europe. ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ სივრცეს, რომელიც მედიტაციისთვის განგაწყობთ. ძალზე კომფორტულ სავარძლებს. გასასვლელის ნიშნები კი არსადაა და გასასვლელის ზებნაში საკმაოდ დიდხანს გიწევთ იქ დარჩენა. ეს მართლაც სატანის ტაძარია ევროპის შუაგულში. სხვა რა ინტერპრეტაცია უნდა მოუწებნო ამას. And they say we just made a copy. Next one. And you are encouraged to come back a little bit. You're encouraged to meditate. And this is the photo I've made. There is a very comfortable chairs and no exit signs. So we were looking for exit, and you're encouraged to spend a lot of time there. And actually, it's the temple of Satan in the middle of Europe. I was very surprised. How else can you interpret this? გასულ კვირას იტალიაში ვიყავი, სადაც რომში სიცოცხლისთვის მსვლელობა გაიმართა 40,000 მონაწილით. მსვლელობა სიცოცხლისა და ოჯახურ ფასეულობათა დასაცავად. რესპუბლიკის მოედანზე, სადაც მსვლელობა დაიწყო, უზარმაზარი, უძველესი ტაძარი დგას. როდესაც მასში შევედი, შოკირებული დავრჩი ტაძრის შიგნით ლუციფერის ქანდაკების აღმოჩენით. მას სინათლის ანგელოზს უწოდებენ. ის მასონურ პირამიდაზე დგას. ძალზე მახინჯი ქანდაკებაა და ის კათოლიკური ეკლესიის შიგნითაა. ვიკითხე ლუციფერს ეკლესიაში რა უნდა მეთქე. ამ შეკითხვით კათოლიკურ ეკლესიაში ძალზე გავლენიან პიროვნებას მიმართე მოციქულთა სასახლეში, ვატიკანში. ეს პიროვნება ვატიკანის სახელმწიფო დეპარტამენტში ძალზე მნიშვნელოვან თანამდებობაზე მუშაობს. მან მიპასუხა, რომ ეს საკითხი რამდენჯერმე წამოაყენა განსახილველად, მაგრამ ვერაფერს მიაღწია. ვიღაც ზემოდან ბლოკავს ლუციფერის ეკლესიიდან მოშორებას. ალბათ ელიტის რომელიღაც წარმომადგენლებს სურთ სატანის იქ ყოფნა. მე ეს ჩემი თვალით ვნახე. შეგეძლიათ წაბრძანდეთ და თავად იხილოთ. უბრალოდ დრო არ მქონდა ახალი სლაიდის დასამზადებლად. All right, this is a European Parliament, and this building reflects the Tower of Babylon by the famous painting of Bruegel. And here you see in the left bottom corner the official UN poster, which says Europe, many tongues, one voice. ეს ევროპის პარლამენტია. ეს შენობა ბაბილონის გოდოლს გამოხატავს. ბრეიგელის ცნობილი ფერწერული ტილოს მიხედვით. მარცხენა ქვედა კუთხეში ხედავთ ევროპის კავშირის ოფიციალურ პოსტერს, რომელზეც წერია ევროპა, მრავალი ენა, ერთი ხმა და ჯერ დაუმთავრებელ სამშენებლო სამუშაოებს. ამგვარად, ევროპული კავშირის დამფუძნებელმა მამებმა იცოდნენ, რომ ისინი იმ ბაბილონის გოდოლის მშენებლობას აგრძელებდნენ, რომლებიც ღმერთის წინააღმდეგ ამბოხებას წარმოადგენდა.
ამდენად გასაკვირი არ არის, რომ ევროპის კონსტიტუცია ღმერთს ან ქრისტიანობას, რომელმაც ევროპული ცივილიზაციის ფორმირება მოახდინა, არც ახსენებს. გასაკვირი არ არის, რატომ გვახვევს თავს ევროკავშირი გეი აღლუმებსა და გენდერულ იდენტობას, რომლებზეც ფაბრისმა ისაუბრა. მარჯვენა ზედა კუთხეში ხარზე ამხედრებული შიშველი ქალის გამოსახულებას ხედავთ. ეს ქანდაკება ევროპის დედაქალაქებში ევროკავშირის დაწესებულებათა შენობებს ამშვენებს. ის ევროპის მოტაცებას ასახავს. ევროპა მოტაცებული და გაუპატიურებული იქნა წარმართული ღვთაების, ზევსის მიერ, რომელმაც ხარის სახე მიიღო. როგორც ხედავთ, აქაც არა ქრისტიანული, არამედ უამრავი წარმართული სიმბოლო გვხვდება. შეერთებულ შტატებშიც მოგეხსენებათ მრავალი რამ არის საინტერესო. მაგალითად, ვაშინგტონის მახლობლად, ალექსანდრიაში, სადაც გასულ თვეს გახდით, ჯორჯ ვაშინგტონის ნაციონალური მასონური მემორიალია, სადაც ოფიციალურად არის გაცხადებული, რომ თავისუფალ მასონებს უზარმაზარი წვლილი მიუძღვით შეერთებული შტატების დაარსებაში და რომ ამერიკის პრეზიდენტთა ალბათ 80% მასონები იყვნენ. იქვე ფოტოებია მდიდრული სამოსით. საინტერესოა აგრეთვე თავისუფლების ქანდაკება კოლუმბიაში, რომელიც შეერთებული შტატების კაპიტოლიუმის თავზე დგას და შეიძლება ინტერპრეტირებული იქნეს როგორც თავისუფლების წარმართული ღვთაება, რადგან შეერთებული შტატების კაპიტოლიუმის მთელ ამ შენობას თავისუფლების ტაძარი ეწოდება. თუ კი ქანდაკება კაპიტოლიუმის თავზე დგას, ეს უკანასკნელი შეიძლება თავისუფლების ქალღმერთის ტაძრად აღვიქვათ. As a pagan goddess called Liberty or Freedom, because officially in the film there, this whole building, U.S. Capitol, is called Temple of Freedom. So if she stands on top, you can interpret it like it's the temple of goddess that is called Liberty. Next one. And inside the U.S. Capitol, the dome, you see that George Washington is sitting. კაპიტოლიუმის შიგნით თქვენ ხედავთ ჯორჯ ვაშინგტონს, რომელიც 12 წარმართული ღვთაების, ნეპტუნის, ათენას, კოლუმბიასა და სხვათა გარემოცვაში ზის. კოლუმბია ამერიკული წარმართული ქალღმერთია. ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში, ვაშინგტონში კოლუმბიის მთელი რაიონია. ამგვარად, აქ ვერც 12 მოციქულს ხედავთ და ვერც ქრისტეს. აქ არის ჯორჯ ვაშინგტონი, ღრუბლებზე მჯდომი, როგორც ღმერთი. შეიძლება ითქვას, ეს სახელმწიფო რელიგიაა, რომელიც ძალზე წააგავს იმას, რაც საბჭოთა კავშირში არსებობდა, როცა ლენინი იყო გაღმერთებული. საბჭოთა კავშირში სახელმწიფო რელიგია დაინგრა, მაგრამ შეერთებულ შტატებში ის ჯერ კიდევ ძალზე ძლიერია. მთელი ეს დამფუძნებელი მამები და მსგავსი რამ. მაგრამ აქვე უნდა დავსვინო, რომ ეს მასონური თუ საიდუმლო საზოგადოებები შეერთებული შტატების მხოლოდ ერთ ნაწილს წარმოადგენს. მეორე ძალზე მნიშვნელოვანი ნაწილი ძლავრ ქრისტიანულ ტრადიციას ეყრდნობა. მე ასობით შესანიშნავი მეგობარი მყავს ამერიკიდან. მე ვიცი, რომ ისინი ყოველთვის ჭეშმარიტი ქრისტიანები იყვნენ და არიან. უამრავმა ადამიანმა, ვინც ევროპაში რელიგიურ ნიადაგზე დევნას განიცდიდა, შეერთებულ შტატებში საიმედო თავშესაფარი ჰპოვა. დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის ბრძოლა გარკვეულწილად ამერიკის ორ საყრდენს შორის ურთიერთობას ასახავს. ქრისტიანულ საზოგადოებასა და საიდუმლო საზოგადოებას შორის. ისინი ერთმანეთს ებრძვიან, თანაარსებობენ. ამგვარად არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ამერიკის ერთადერთი მხარეა. ამერიკას თავისი ჭეშმარიტება გააჩნია, რომელიც ჩვენ გვიყვარს და დიდ პატივს ვცემთ. დენვერის აეროპორტს ამერიკაში, სადაც ასევე გახდით, მრავალი ოკულტური სიმბოლო აქვს. მათ შორის სიკვდილის ღმერთი და სხვა მრავალი უცნაური სიმბოლო. Denver airport in the United States, I traveled there as well. It has a lot of occult symbols, Anubis, god of death, and many other strange things. Next one. ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის შესახებ თქვენ იცით. ახლახანს მე-20 საუკუნეში კომუნისტურ ქვეყნებში მოწმენი გავხდით მსგავსი ანტიეკლესიური იდეოლოგიის. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთსა და სხვა ყოფილ კომუნისტურ ქვეყნებში ათასობით ეკლესია გაანადგურეს. ეს ქრისტე მაცხოვრის ტაძარია, რომელიც ადრეულ 30-იან წლებში ააფეთქეს და მის ადგილას ბაბილონის უზარმაზარი გოდოლის აღმართვას აპირებდნენ. მწვერვალზე ლენინის ქანდაკებით. ეს შენობა ქრისტე მაცხოვრის ტაძარზე 5-ჯერ მაღალი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამის გაკეთება ვერ შეძლეს, რადგან საძირკველი ჩაინგრა. ღმერთმა არ დაუშვა ახალი ბაბილონის გოდოლის აგება. ყველაფერი კი იმით დამთავრდა, რომ კომუნისტებმა ამ ადგილას ღია საცურაო აუზი მოაწყვეს. ახლა ღვთის შემწეობით ეს ტაძარი აღდგენილია. For different reasons, God prevented this new Babylon Tower to be constructed, so the communists ended up having an open-air swimming pool, and now it's restored, thanks God. The next one. ამ წითელი ვარსკვლავით, რომელიც რევოლუციის სიმბოლოა,
ფაქტიურად ახალ რელიგიას დაედო სათავე. ეს ძალზე საინტერესო მავზოლეუმია წითელ მოედანზე. აცტეკებისა და მაიას წარმართულ ტაძრებს წააგავს, რომლებშიც ადამიანებს წირავდნენ მსხვერპლად. And this is a very interesting mausoleum in Red Square. Resembles the pagan temples of Aztecas, Mayas with human sacrifices. თუ თქვენ მელ გიბსონის ფილმი აპოკალიფსისი გახსოვთ, ეს ზუსტად იგივე რამ არის. მე თავად გახდით მექსიკაში, პირამიდაზე წავედი და ჩემთვის გასაგებია, რომ ეს იგივე იდეოლოგიაა. ფაქტობრივად, კომუნისტური იდეოლოგია შეგვიძლია განვიხილოთ როგორც რელიგია თავისი სრული ატრიბუტიკით. მე ვფიქრობ, სანამ ლენინს არ მოაცილებენ და სანამ კომუნიზმის სიმბოლოები რუსეთისა და სხვა ქვეყნების ქუჩებში რჩება, ჩვენ წინ ვერ წავალთ. ვფიქრობ, ძალზე ცუდია, რომ ლენინი ჯერ კიდევ იქ არის. მისი მოშორება აუცილებელია, რადგან მისი სატანისტური არსი და გავლენა სრულიად ცხადია. And this needs to be completely removed because to me it's a clearly satanic symbol and influence that still has a very bad influence. Next one. სურათზე გამოსახული ყველა ეს ეკლესია განადგურდა. მინდა შეგახსენოთ, რომ მე-20 საუკუნეში ანტიეკლესიური პროპაგანდა ძალზე ძლიერი იყო. აქ ხედავთ საფოსტო მარკებს. მინდა ნამდვილი ამბავი გავიხსენო. გაგარინმა კოსმოსში იფრინა და ქვეყნის იმდროინდელმა ხელმძღვანელმა ხრუშჩოვმა ჰკითხა: იქ ღმერთი თუ ნახეო? არაო, უპასუხა კოსმონავტმა. მეორე დილას ყველა გაზეთი აჭრელებული იყო სათაურებით. გაგარინი კოსმოსში გაფრინდა და იქ ღმერთი არ უნახავს. მღვდლებსაც კი დაავალეს, რომ ეს ამბავი ყველა ეკლესიაში წირვის დროს მრევლისთვის ეცნობებინათ. როგორც იცით, ეკლესია საბჭოთა პერიოდში ძლიერ ზეწოლას განიცდიდა და აი რეალური ისტორია. მოხუცი ბრძენი მღვდელი კვირის ლიტურგიის შემდეგ ამბობს: ძვირფასო ძმებო და დებო, როგორც ყველას მოგეხსენებათ, გაგარინი კოსმოსში გაფრინდა და იქ ღმერთი ვერ ნახა. მაგრამ ღმერთმა დაინახა იგი და დალოცა. რიცხვებს თუ მოვიშველიებთ, 1917 წელს რუსეთში დაახლოებით 80,000 ეკლესია იყო და 20 წლის შემდეგ მხოლოდ 100 მათგანი ფუნქციონირებდა. ამგვარად, 80,000-მდე ეკლესია დახურეს ან დაანგრიეს. ბოლო 25 წლის განმავლობაში რუსეთში დაახლოებით 30,000 ეკლესია აღადგინეს. ლევანის თქმით, საქართველოში რამდენიმე 1000 ეკლესია იქნა აღდგენილი. ეს ქრისტიანობის უპრეცედენტო აღორძინებაა, რომლის მსგავს მსოფლიოში ვერ სადიპოვით. დასავლეთ ევროპაში ეკლესიები საკონცერტო დარბაზებად, მუზეუმებად აქციეს. საქართველოსა და აღმოსავლეთ ევროპაში კი ასეთი აღორძინებაა. აქ ხედავთ მონაცემებს ეკლესიის დევნის შესახებ. 1927 წელს საბჭოთა კავშირში თითქმის 90,000 მღვდელი, ბერი თუ სხვა ქრისტიანული სასულიერო პირი დახოცეს. 162,000 კი დააპატიმრეს. ეს ძალზე მნიშვნელოვანი სლაიდია. ის გვიჩვენებს, რომ მე-20 საუკუნეში წითელი კომუნისტების მიერ ეკლესიის დევნა უფრო ღრმა წარსულში ეკლესიის დევნას წააგავდა. მაგრამ დღეს ეკლესიასა და ქრისტიანულ ღირებულებებს თავს LGBT ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების აქტივისტები ესხმიან. ისინი არსებითად იგივე როლს ასრულებენ, რასაც მე-20 საუკუნის დასაწყისში წითელი კომისრები. LGBT ადამიანის უფლებათა დამცველი ჯგუფები სოციალური რევოლუციონერების, სოციალური ტრანსფორმატორების როლს ასრულებენ. ნიშანდობლივია, რომ კარლ მარქსი და ფრიდრიხ ენგელსი თავიანთ ნაშრომებში ოჯახს ბურჟუაზიულ ინსტიტუტად აცხადებენ, რომელმაც ახალ სოციალისტურ, კომუნისტურ სახელმწიფოში არსებობა უნდა შეწყვიტოს. And this is a very important slide that shows that actually the persecution of the church by the red communists in the 20th century was the way church was under attack in the past, but now the same role of attacking church and Christian values is played by the LGBT human rights groups and activists, and actually they're doing the same role as the red commissars did in the beginning of 20th century. LGBT human rights groups are doing the same role of social revolution, social transformation. And a very important thing is that Marxism, and we know Karl Marx and Friedrich Engels in their works, they said that family is the bourgeois institution that should be abolished in the new communist socialist state. And Soviet Union, Russia was the first country in the world to legalize abortions.
საბჭოთა რუსეთი პირველი ქვეყანა იყო მსოფლიოში, რომელმაც 1919 წელს რევოლუციის შემდეგ აბორტის ლეგალიზება მოახდინა და თავისუფალი განქორწინება შემოიღო. შეერთებულ შტატებში მაგალითად აბორტი მხოლოდ 1973 წელს იქნა ლეგალიზებული. საბჭოთა კავშირი პირველი ქვეყანა იყო მსოფლიოში, სადაც უშუალოდ რევოლუციის შემდეგ თავისუფალი სიყვარული იყო წახალისებული. გავიხსენოთ კოლონტაი, კლარა ცეტკინი და მათი მსგავსნი. ოჯახის წინააღმდეგ მიმართულმა ამ იდეოლოგიამ შემდგომი ტრანსფორმირება განიცადა ფრანკფურტის სკოლის მიერ, რადგან ბევრი კომუნისტი მოაზროვნე გერმანიაში, ფრანკფურტში გადასახლდა. ნეომარქსიზმის, ნეოფროიდიზმთან შერწყმის შედეგად მათ სექსუალური და ნარკოტიკული რევოლუციების, რადიკალური ფემინიზმის კონცეფციები და გენდერული თეორიები შემოგთავაზეს, რომლებმაც 60-70-იანი წლების დასავლეთში პოპულარობა მოიპოვა. იყო ერთი იტალიელი კომუნისტი, ანტონიო გრამში, რომელმაც 30-იან წლებში განაცხადა, რომ ახალ ისტორიულ პირობებში ჩვენ არ გვჭირდება პოლიტიკური ძალაუფლების წინასწარ მიტაცება. ანუ ბოლშევიკების მსგავსად ტელეგრაფის, მთავრობის სასახლის ძალის გამოყენებით დაკავება. ჩვენ ინსტიტუციების დაპყრობა გვჭირდება. ჩვენ უნივერსიტეტები, აკადემია, ჰოლივუდი, ტელევიზია, მასმედია უნდა დავიმორჩილოთ და მას შემდეგ, რაც ახალ თაობებს მოვამზადებთ, პოლიტიკური ძალაუფლება თავისით ჩაგვივარდება ხელში. მათი თქმით, ახალ ისტორიულ პირობებში პროლეტარიატი ან მუშათა კლასი კი არ არის სოციალური ცვლილებების მთავარი მამოძრავებელი ძალა, არამედ სექსუალური, ეთნიკური უმცირესობები, სტუდენტები და სხვა ჯგუფები. ამგვარად, მსოფლიო რევოლუციის ხელშესაწყობად ჩვენ მთავარ საყრდენ ძალად სექსუალური უმცირესობები უნდა ვაქციოთ, რათა საზოგადოების ძირითადი ფუნდამენტი, ქრისტიანული და ოჯახური ფასეულობანი მოусპოთ. სწორედ ამიტომაა LGBT-ს საქმიანობა ასეთი აგრესიული. ეს იმავე რევოლუციის გაგრძელებაა, ქრისტიანული, ოჯახური ფასეულობების და ბოლოს ღმერთის წინააღმდეგ, რადგან ღმერთმა მამაკაცი და ქალი თავის ხატად და მსგავსად შექმნა. ოჯახი კი ყველაზე საიმედო ინსტიტუტია, რომელიც ამის ცოდნას შემდგომ თაობებს გადასცემს. ამგვარად, ბოროტი ძალები და სატანა პირველი რევოლუციონერები იყვნენ, რომლებიც ყველაფერი ამის წინააღმდეგ იბრძოდნენ. და ძალზე მნიშვნელოვანია გავიგოთ, რას ემსახურება მთელი ეს ბრძოლა. ეს იმავე რელიგიური შეტევის გაგრძელება და სულიერი ბრძოლაა. შემდეგ სლაიდზე ხედავთ ახალი აღთქმიდან ამოკრეფილ ციტატებს, სადაც ჰომოსექსუალობა ცოდვად და სიბილწად მოიხსენიება. აქ ფრანკფურტის სკოლის შესახებაცაა. ეს იმ ქვეყნების რუკაა, სადაც ჰომოსექსუალობა ლეგალიზებულია, ან ჯერ კიდევ კანონით დასჯადია. კერძოდ ახლო აღმოსავლეთში, მუსულმანურ ქვეყნებში და აფრიკაში. და სულ უფრო და უფრო მეტი ქვეყანაც ისფრდება. როგორც ფაბრისმა გიჩვენათ, საფრანგეთში ერთსქესიანი ქორწინების ლეგალიზების წინააღმდეგ გასულ წელს გამართულ მსვლელობაში 2 მილიონი ადამიანი მონაწილეობდა. მაგრამ ამის მიუხედავად, ის თავს მოახვიეს ქვეყანას. ეკლესიაზე შეტევის ახალი ფორმებიც არსებობს. მაგალითად, ფემენი, ფემინისტური საპროტესტო ჯგუფი, რომელსაც სხვათა შორის ჯორჯ სოროსი აფინანსებს. ის მილიარდერი, რომელსაც ნარკოტიკებისა და პროსტიტუციის ლეგალიზება სურს. ამ სურათზე თქვენ 21 საუკუნის ანტიეკლესიურ პოსტერებს ხედავთ. უბრალოდ მსურს ხაზი გავუსვა, რომ ეს იგივე ბრძოლაა, რომელშიც ჩვენ ვართ ჩაბმულნი. ფოტოებზე გამოსახული მღვდლები ბოლო 10-20 წლის განმავლობაში სატანისტების, რადიკალური ვაჰაბიტების მიერ იყვნენ მოკლულნი. ამგვარად, ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა გრძელდება და თავი არ უნდა დავიმშვიდოთ, რომ დღეს მსგავსი აღარაფერი ხდება. შემდეგ სურათზე ხედავთ ანტიეკლესიური პოსტერების თანამედროვე ნიმუშებს, რომლებიც ფუსი რაიოტთან და ფემენთანაა დაკავშირებული. ეს კი ჯერ კიდევ საბჭოთა დროიდან ნაცნობი იმავე სტილის პოსტერების გაგრძელებაა. ძირითადად ეს არის, რისი თქმაც მსურდა. ეს სულიერი ბრძოლაა და არჩევანი თითოეული თქვენგანის გულსა და გონებაშია. უკეთესი თუ უარესი მომავალი, ჩვენი არჩევანის საფუძველზე ფორმირდება. აკყოფნით ძალზე ბედნიერი ვარ და შევეცადე თქვენთვის გამეზიარებინა ჩემი მოსაზრებები იმის თაობაზე, თუ რატომ ხდება ეს ყველაფერი. მე რამდენიმე წლის განმავლობაში ვსწავლობდი თეოლოგიას, ისტორიას, ბიზნესის ადმინისტრირებას, სოციოლოგიას და ჩემთვის ეს სიკეთესა და ბოროტებას შორის ბრძოლაა.
ის უძველესი დროიდან მოყოლებული 1000 წლეულების მანძილზე გრძელდება და დღეისთვის ოჯახურ ფასეულობათა დაცვაზე ფოკუსირდება. ეს კი მსოფლიოს ყველა ნორმალური ადამიანისთვის დაცვის მთავარი ხაზია. მსოფლიოში ჩვენ უმრავლესობას შევადგენთ. მსოფლიო ოჯახის კონგრესის წევრები მსოფლიოს 80-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენლები არიან. დიდ უმრავლესობას მილიონობით ნორმალურ ადამიანს ესმის, რომ თითოეულ ბავშვს ორი მამა კი არა, დედა და მამა სჭირდება. საბოლოოდ ჩვენ გავიმარჯვებთ. ღმერთი ჩვენთანაა. ღმერთი ფარავდეს საქართველოს. And it has been always throughout the history of humankind for many thousand years. And right now it just takes the form, this fight, of this family values protection, family values defense, which is the line of defense for all the normal people in the world. And we are majority in the world. And if you ask people in the World Congress of Families, which I represent here, there are more than 80 countries of the world. And millions of people, the vast majority, are normal people who know that every child needs a father and a mother, and not two fathers or strange things that those people are telling us. So we will win at the end, and God is with us, and God bless Georgia. Thank you very much. Thank you, Alexi, for that. ჯეკ კენოკი. მადლობა ალექსის ასეთი ღრმა ინფორმაციისთვის. შემდეგ პიროვნებას, ბოლო მომხსენებელს, უკვე თითქმის ერთი თვეა ვიცნობ. რა გითხრათ, ჩემთვის ეს ადამიანი შთაგონების წყაროა. მე აღმოვაჩინე, რომ იესო ქრისტეს რწმენა მასში კლდესავით მყარია. ყოველთვის, როდესაც ქვეყანას პრობლემები აქვს, მას ქრისტეს სიყვარულით და რწმენით გულანთებული ადამიანი სჭირდება. როგორიც არ უნდა იყოს ამ ადამიანის სხვა მონაცემები, ეს ერთადერთია, რასაც ჭეშმარიტი მნიშვნელობა აქვს. Whenever there is problems in a country, it only takes one man who has great love in his heart and great faith in Jesus Christ. So whatever else this man's resume is, that's the only part of the resume that really matters. Very undeserved, but thank you very much. Okay, first of all, I want to thank the hosts of the conference and the presenters. I think Georgian audience really needed ლევან ვასაძე. მსგავსი სიტყვები არ დამიმსახურებია. უპირველეს ყოვლისა, სურს მადლობა გადავუხადო კონფერენციის მონაწილეებსა და გამომსვლელებს. ქართულ საზოგადოებას მართლაც სჭირდებოდა ეს პრეზენტაციები. როდესაც უცხოელები ტრადიციებისა და ოჯახურ ფასეულობათა დაცვის შესახებ ჩვენთან საერთო ენაზე საუბრობენ, ეს ჩვენ გამოგვაცოცხლებს და იმედით გვავსებს, რადგან საქართველოში ბოლო 25 წლის განმავლობაში დასავლელი კაცის იმიჯი ჩვენს ტრადიციებთან მებრძოლი მტრის იმიჯად ჩამოყალიბდა. დღეს მსურს ჩემი გამოსვლა ორ ნაწილად გავყო. პირველ ნაწილში, თუ კი კონფერენციის ორგანიზატორები ნებას დამთავენ, ქართულად წავიკითხავთ წერილს, რომლის ადრესატები საქართველოს მთავრობა, პარლამენტი და საქართველოს პრეზიდენტია და რომელიც ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონის თაობაზე ჩემს შეხედულებებს ასახავს. ამის შემდეგ გავბედავ და ჩემს საკუთარ პრეზენტაციას შემოგთავაზებთ. ვშიშობ ჩემს პრეზენტაციაში დამსწრე საზოგადოების ქართული ნაწილისთვის სიახლე ნაკლებად იქნება. ეს უფრო შეჯამებაა იმ მოვლენებისა, რაც საქართველოში ხდება და ტრადიციულ ოჯახებში ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ყველა საუბრობს. Events taking place in Georgia vis-a-vis traditional families in the last decade. And I want to preempt this by saying that I will make this presentation as a big enthusiast and advocate of good Western values. სურს წინასწარ განვაცხადო, რომ ამ პრეზენტაციას წარმოგიდგენთ როგორც დასავლურ ღირებულებათა გულმხურვალე მხარდამჭერი და დამცავი. ძალიან მწყინს, რომ საქართველოში დასავლეთის იმიჯი არასწორი პოლიტიკისა და მცდარი დამოკიდებულების გამო შეილახა. ჩვენ ბევრი რამ უნდა ვისწავლოთ დასავლური ცივილიზაციის საუკეთესო ნაწილისგან. სწორედ ეს გახლავთ ამ პრეზენტაციის მიზანი.
first I will read the letter. ღია წერილი საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მთავრობას, პარლამენტის თავმჯდომარეს, საპარლამენტო უმრავლესობასა და პრეზიდენტს, ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონის ინიციაციისა, კენჭისყრისა და დამტკიცების გამო. ბატონო პრემიერო, მთავრობის წევრებო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, საპარლამენტო უმრავლესობის წევრებო, ბატონო პრეზიდენტო, ვთქვა, ძალიან უწუხარ მეთქი ამ წერილს რომ გწერთ, არ არის საკმარისი. ის რაც მიხეილ სააკაშვილმა და მისმა ნაციონალურმა მოძრაობამაც კი ვერ გაუბედა ქართველ ხალხს, თქვენ აღდგომის ბრწყინვალე შვიდეულში მოახერხეთ მათთანვე შეხმატკბილებით. ვნების კვირაში დიდ ოთხშაბათს დაიწყეთ, როდესაც იუდამ ქრისტე გასცა და ვარდობის თვეს დაამთავრეთ ეს შავი საქმე და როდესაც სამშობლოს ვარდის სურნელი უნდა ასდიოდეთ, თქვენ ნეხვის სურნელი აადინეთ საკუთარ სამყოფელს. ერთხმად მიიღეთ კანონი, რომელსაც ქართველი ერი ერთხმადვე უარყოფს და ამრიგად ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ანტიდემოკრატიული საკანონმდებლო ნაბიჯი გადადგით. მიღებული კანონით თქვენ აუგრძალეთ ხალხს, გარყვნილებას გარყვნილება უწოდონ, არაკაცობას არაკაცობა, ადამიანის ყველაზე სამარცხვინო ქცევა დაგმონ და დაემუქრეთ ხალხს ამისათვის ციხეში ჩაგდებით და მათი ქონებისა და საქმის ლიკვიდაცია. თქვენ მიიტანეთ გაუგონარი იერიში საუკუნოვან ზნეობრივ წესზე, რომელშიც თავად იზრდებოდით. გააკეთეთ ეს რაღაც მოგონილი ვითომ ევროპული ვაი-ღირებულებების დროშით, საცოდავი მორჩილებით შეასრულეთ ბრძანება უცხოეთიდან და არ გამოესარჩლეთ საკუთარი ქვეყნის მრავალ საუკუნოვან ზნეობრივ ნორმებს. ახლა კი კულუარულ საუბრებში აცხადებთ, რომ ეს ისე ევროპის თვალის ასახვევად გააკეთეთ და რომ სინამდვილეში თქვენი გული თქვენს ხალხთან არის. თქვენ წახვალთ, მაგ თქვენი ორი გულით, ეს კანონი კი დარჩება და უბედურებას დაატრიალებს ამ ქვეყანაში, თუ რამე არ ვიღონეთ ახლავე. თქვენი მოლოდინი, რომ ამის საფუძველზე აწის სიკეთეს ააშენებთ საქართველოში განწირულია. რამე თუ ყოველმან რომელმან ისმინეს სიტყვანი ესე ჩემნი და არა ხვნეს იგინი, ემსგავსოს იგი კაცსა ცოფსა, რომელმან აღაშენა სახლი თვისი ქვიშასაზე და გარდა მოხდა წვიმაი, მოვიდეს მდინარენი, ქროდეს ქარნი და ეკვეთნეს სახსამას და დაეცა და იყო დაცემა იგი მისი დიდ ფრიად, მათეს სახარება მეშვიდე თავი. თქვენ შეარცხვინეთ საქართველო მთელი 30 მილიონიანი კავკასიის წინაშე, სადაც მას ოდითგანვე ზნეობისა და ღირსების ლამპრადა და ეტალონად აღიქვამდნენ ჩვენი მოსაზღვრე ხალხები. და გააკეთეთ ეს არა ნამდვილი ევროპული ღირებულებების სანაცვლოდ, რომლებიც არის ქრისტიანული ღირებულებები, არამედ იმ ანტიჰუმანური, ოკულტისტური ძალების მონებით, რომლებიც რხვნიან და ღუპავენ ტრადიციულ ევროპას ბოლო წლებში და ანგრევენ იქ ოჯახსა და ღმერთის რწმენას. ამით თქვენ ქართული სახელმწიფოებრიობის მშენებლობას უდიდესი ზიანი მიაყენეთ მისთვის სასიცოცხლო რეგიონში, სადაც ტრადიციები და ოჯახური ზნეობა ზე რელიგიური და ზე ეროვნული ღირებულება არის, რომელიც ყველაფერზე დომინირებს. არავის არ აქვს უფლება იმის ჩადენისა, რაც თქვენ ჩაიდინეთ. უკადრებელი აკადრეთ საქართველოს და არჩევანი აღარ დამიტოვეთ. მესმის, რომ ამ წერილით საკუთარ თავს ვავნებ, მაგრამ რა გაეწყობა? თქვენ ჩემზე გაცხერით, თქვენ კი სამშობლო გაგიწყრებათ ამ გაუგონარი საქციელისათვის. მაგ ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებით, თქვენ შეუერთდით იმ ეგრეთ წოდებულ ბრწყალებში განმანათლებლებს, რომლებსაც აქვს თავხედური პრეტენზია ჩვენს უძველეს ერს ასწავლონ ქცევის ნორმები თავიდან.
როდესაც თქვენ გზრდიდნენ თქვენი პატივცემული მშობლები, ნეტა ისინი თუ წარმოიდგენდნენ, რომ მათი შვილები საქართველოში მამათმავლური იდეოლოგიის საკანონმდებლო ინფილტრაციის დაწყების ინიციატორები გახდებოდნენ. და ნუ არ გვეტყვით, საქართველოში ადრეც იყო მიღებული ასეთი კანონებიო. ქართველ ხალხს მასეთი კანონებისათვის თანხმობა არასოდეს მიუწია. და თუკი თქვენმა წინამორბედმა არაკაცმა ხელისუფლებმა ისინი ეშმაკურად შეაცურეს გატანჯული ქართველი ხალხის ნების გარეშე, თქვენი მოვალეობა, მათი აღმოჩენა და გაუქმება არის და არა მათი დამოწმება და უზნეობაზე უზნეობის დამატება. და როგორც თქვენ იშველიებთ ახლა იმ წინა კანონებს, ისე მოიშველიებენ ამ თქვენს უმსგავსო კანონს თქვენი პოლიტიკური შთამომავლები, თუ ღმერთმა უკნას ეს კანონი კანონად დავტოვეთ. იძულებული ვარ მოგახსენოთ, ამ კანონის მიღებით თქვენ საქართველოს ისტორიაში ყველაზე სამარცხვინო საკანონმდებლო აქტის ავტორები გახდით. ისეთი რამ ჩაიდინეთ, რომ არ თქმა საქართველოს ღალატს უდრის და რამდენიც გინდა დაწი იკატუნეთ თავი. ამას თქვენ მთელი ერი გეუბნებათ. მე ერთხელ საჯაროდ ვთქვი თქვენს პოლიტიკურ მშობელზე, ბატონ ბიძინა ივანიშვილზე, რომ მას ორი ძეგლი ეკუთვნოდა. ერთი მიხეილ სააკაშვილის დესპოტური რეჟიმის მოშორებისათვის და მეორე მისი საქვეყნო ხელმოქმედებისათვის. ამას ახლაც ვადასტურებ, მაგრამ ახლა თქვენ, ვინც მისი პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ დარჩით პოლიტიკაში გეუბნებით. ყველას, ვინც მაგ საქმეში მონაწილეობდით, განურჩევლა თქვენი სტატუსისა, პირადი მიზეზებისა, ეკლესიისადმი დაბრკოლება იქნება ეს შიში, ანგარება, თავის მოტყუება და სინდისის მიჩუმათება, თუ ნებისმიერი პიროვნებისადმი სულელური მორიდება და მისი გაკერპება, განურჩევლად ზოგიერთ თქვენთაგანთან ჩემი პირადი მეგობრობისა და წარსულში თქვენი საჯარო ქებისა, ყველას გეკუთვნით ადგილი ერის სამარცხვინო ისტორიის გვერდზე. მაგრამ ვაი რომ თქვენ მაგავე გვერდზე მთელი ქვეყანაში არ წვინებთ თქვენთან ერთად, რადგან ერთი კაცი არ მოინახა თქვენში, ვინც ამ ძალადობასა და მონებას წინ აღუდგებოდა. გითანაგრძნობთ ამ უბედურ მდგომარეობაში და მოგიწოდებთ, სანამ ქვეყანაში უბედურება არ დატრიალებულა, სასწრაფოდ გააუქმოთ თქვენივე ხელით ეს კანონი. ან გადააკეთოთ იგი ხალხის ნებისამებრ, ამოიღოთ იქიდან გარყვნილების ლეგიტიმაციის ყოველგვარი ხსენება, როგორც არ უნდა გიბრძანებდნენ ამას უცხოეთიდან და აგრძალოთ გარყვნილების პროპაგანდა საქართველოში. გაფრთხილებთ, წინააღმდეგ შემთხვევაში გელოდებათ ხალხის მხარდაჭერის დაკარგვა და საკუთარ ხალხთან დაპირისპირება. მე როგორც მოქალაქეს მეტი არაფერი შემიძლია. საკუთარი მსხვერპლი და საფრთხის ფასად ვთქვა სიმართლე. მე არც პოლიტიკოსი ვარ და არც მოხელე, მაგრამ თქვენ შეხვედით რა მაგ სარბიელზე, მოიქეცით როგორც პიროვნებები, როგორც დაკვირდით. ნუ გეშინიათ საკუთარი აზრის და ღირსების დაცვისა. ნუ იქცევით ბრძანების ერთხმად შემსრულებელ მორჩილ უმრავლესობად, ტოტალიტარული ფსიქოლოგიის უბადრუկ ნატეხებად. თუ ეს არ შეგიძლიათ და თუ ერთხმად, როგორც ტოტალიტარული სისტემის წარმომადგენლები იღებთ კანონს, მაშინ როგორმე იმდენი მაინც ქენით, რომ ასახოთ საკუთარი ხალხის პოზიცია ამ და ყველა სხვა საკითხზე. ნუ უღალატებთ და ნუ მოატყუებთ საკუთარ ხალხს. და ნუ დაგეუფლებათ გარდუვალობის პლებეური სინდრომი. ნუ დანებდებით მატყუარა მტერს. მას არაფერი შეუძლია, თუ ჩვენ ერთად დავდგებით. ნუ ინუგეშებთ სინდის იმის თქმით, სამაგიეროდ აწი კარგ საქმეებს გავაკეთებთო. ქვეყნის ზნეობის ღალატს ვერაფრით გადაწონით. ვერც ქართველების ცოტა მეტად გაძღომით და ვერც ვიზების გაუქმებით უცხოეთთან, რომაც შეძლოთ ეს. თუ ასეთი წერილის საფასურად ჩემი დაცინვა მიამით რეტროგრადად ან შავრაზმელად შერაცხვა, ან ჩემი მოძულება არის საჭირო თქვენი ჯგუფისაგან, არ დავეძებ და ასე იყოს, ოღონდ ჩემი ქვეყნის ტრადიციასა და ზნეობას ნუ ავნებთ. ღმერთმა გიშველოთ თქვენს დანარჩენ მოღვაწებაში. ჩვენთვის ცნობილია მაგ იდეოლოგიის ავტორთა ტაქტიკა, რომელსაც აწი გაგაცნობენ გარედან ნაწილ-ნაწილ.
ეხლა ეცდებიან ეს კანონი რამოდენიმე წელი არ ამუშავონ და მიაჩუმათონ. მერე თქვან, ხომ ხედავთ არაფერი ხდებაო და ამით მისი მოწინააღმდეგეების დისკრედიტაცია მოახდინონ და ნელ-ნელა შეაჩვიონ ხალხი უზნეობას. ამ კანონის შემდეგ გავაძლები და მოითხოვენ მამათმავალთა ქორწინების უფლებას, მერე შვილის აყვანისას და მერე სკოლებში შევა პოლიცია და მშობლებსა და მასწავლებლებს უბრძანებს თქვენსა და ჩვენ შვილებსა და შვილიშვილებს არ უთხრან საკუთარი სქესი და დაიცვან მათი ეგრეთ წოდებული ბრწყალებში უფლება ამ სქესის თავად არჩევისას დასრულ ასაკში. ასე მოხდა ყველგან, სადაც ეგ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიაღებინეს, რადგან ეს კანონი პროგრამის ნაწილია. ასე იქნება საქართველოშიც, თუ არაფერს შევცვლით, რასაც არ უნდა გვპირდებოდნენ ამჟამად ამ პროგრამის ავტორების დაქირავებული პროპაგანდისტები. იმ დროისათვის თქვენი სახსენებელიც აღარ იქნება პოლიტიკაში და პასუხისმგებლობა აღარავის მოეკითხება, არც შემპირებელს და არც შეპირებულს. თუ დავაცალეთ, ყველაფერ ამას იზამენ განსაკუთრებით წამყვანი ქართული ტელეარხების მეშვეობით, რომლებიც მთლიანად არიან წალეკილი უზნეობის დიქტატურის მაფიოზურ აბლაბუდაში და ქვეყანას მეტ ზიანს აყენებენ ბოლო წლებში, ვიდრე თვით პოლიტიკოსებიც კი. თქვენ კი, თუ ძალაუფლება შეგრჩათ ამ სისტემაში, მოგიწევთ მთელი თქვენი დანარჩენი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში რაღაც საქმეებით ეცადოთ ოდნავ მაინც გაავათილოთ ეს მავნებლობა ქვეყნის წინაშე, რათა ნაწილობრივ მაინც ჩამოირეცხოთ ეს სირცხვილი. მოგიწევთ ევედროთ ამ უზნეო ტელევიზიებს, რომ საქმეები დაგიფასონ და ხალხს აჩვენონ თქვენი სიკარგე. და ჩვენ, როგორც ყოველთვის, ყველანი დაგიყენებთ და დაგიდგებით გვერდში ნებისმიერ კარგ საქმეში, მაგრამ აწი რაც არ უნდა აკეთოთ, ვერანაირი კანონი და კეთილი საქმე ვერ გადაწონის იმ ღალატს, რაც ჩაიდინეთ. ამიტომ თქვენივე ოჯახებისა და შვილების მომავლისათვის მოგიწოდებთ. გააუქმეთა და გადააკეთეთ ეს კანონი, ან გადააკეთეთ ეს კანონი ისე, როგორც ეს ეკადრება საქართველოს, მის ღირსებასა და წესიერებას. აჩვენეთ ქვეყანას გულწრფელი ქრისტიანული სინანული და ის შეგინდობთ თქვენს შეცდომას. ნუ გაჯინიანდებით, ნუ გაავდებით, ნუ გაებრიქებით თქვენივე ქვეყნის წესებსა და ტრადიციებს. ნუ ასწავლით ჭკუას თქვენს ქვეყანას და ქრისტიანობას თქვენს ეკლესიას. ნუ დაიყრუებთ თავს, ნუ ირწმუნებთ მხოლოდ ხილულს, ნუ დაამყარებთ თქვენს იმედს მხოლოდ ნივთიერზე, ნუ შეგეშინდებათ ნურაფრისა, ღვთისა და საკუთარი ხალხის გარდა და ნებისმიერ განსაცდელში გამარჯვებულები გამოხვალთ. წინააღმდეგ შემთხვევაში გელოდებათ სირცხვილი და იმ თქვენს მოწინააღმდეგეებზე დამგვანება და ჩახუტება, რომლებსაც ასეთი გაშმაგებითა და რიხით ებრძოდით და რომლებსაც ამ კანონის მიღებისას ჩაეხუტეთ ასეთი სამარცხვინო ერთსულოვნებით, როგორც ეს ვითომ დამოუკიდებელმა მმართველმა ჰეროდემ და დამპყრობელის წარმომადგენელმა პილატემ გააკეთეს ჭეშმარიტების ჯვარცმისას. ამ დღეებში ჩვენმა ერმა პირველი მოციქულის ანდრიას დღეიზეიმა, რომელმაც პირველ საუკუნეში საქართველოში ქრისტიანობა იქადაგა და ქრისტიანულ ცივილიზაციას ჩაუყარა აქ საფუძველი. ქართველმა ხალხმა მაშინვე მიიღო ჭეშმარიტება, ხოლო მის მთავრებს კი კიდევ 300 წელი დასჭირდათ, რათა ხალხის ნება გაეგოთ, სანამ წმინდა მირიანი და ნანა არ მოევლინებოდნენ საქართველოს, რათა წმინდა ნინოს სიტყვა დაეჯერებინათ. თქვენ არ აგაქვთ ეგ 300 წელი. ქვეყნის განსაცდელი ახლო არის და მისი მოწევნა ჩვენს ქვეყანაზე თქვენი უპასუხისმგებლო ნაბიჯის შედეგი იქნება. გამოასწორეთ თქვენი შეცდომა, სანამ დრო გაქვთ. ქრისტესთან ერთად საქართველოს აღდგომის იმედით თქვენი მონამორჩილი. Let us move now to the presentation, and what I would like to do in it is skip through several slides telling you about the
main problems that are faced in the country. This piece is called Georgia in the Middle of Superpowers Yet Again. And let us go to the next slide. სურს სწრაფად გადავხედოთ რამდენიმე სლაიდს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ძირითად პრობლემებს ასახავს. პირველი სლაიდის სახელწოდებაა საქართველო კვლავ სუპერ სახელმწიფოებს შორის. შემდეგ სლაიდზე შევეცდები აგიხსნათ, რაზე ვსაუბრობთ, როცა საქართველოს ვახსენებთ. ჩვენ მსოფლიოში არსებული 14 დამოუკიდებელი ანბანიდან ერთ-ერთის ავტორები და მესაკუთრენი ვართ. ჩვენ 6000 წლიანი სახელმწიფო ტრადიცია გაგვაჩნია. ძველი ბერძნები გეორგიელებს გვიწოდებენ. გეოს ბერძნულად მიწას ნიშნავს. ორგია კი გადატრიალებას, გადამუშავებას. ამგვარად ბერძნულად გეორგია მიწის დამმუშავებელს ჰქვია. აქ ვიღაცამ ბერძნები თანამედროვე ევროპის მშობლებად მოიხსენია. ძველ ბერძნებში ქართველებისგან ცოდნის მოპარვა გმირობად მიიჩნეოდა. იასონი საქართველოში ოქროს საწმისის მოსაპარად გაემგზავრა. მედიას კი მაშინდელ კულტურაში მედიცინის ფუძემდებლად მოიხსენიებდნენ. ჩვენ საკუთარ თავს გეორგიელებს კი არა, ქართველებს უწოდებთ. ქართულ ენაზე მხოლოდ 10 მილიონი ადამიანი საუბრობს საქართველოსა და თურქეთში. შესაძლოა მსოფლიოს კიდევ რამდენიმე ადგილას. შედარებისთვის, ინდოევროპულ ენებზე 3 მილიარდი ადამიანი ლაპარაკობს. თუ არ ვწდები, სულ 360 ინდოევროპული ენა არსებობს. მათ შორისაა ინგლისური, რუსული და ჩვენი მეზობელი სომხური. ჩვენი კულტურისა და მენტალობის რამდენიმე მაგალითი. სიტყვებს ცოდვა და შეცოდება ჩვენს კულტურაში ერთი ძირი აქვს. And so 3 billion people speak Indo-European languages, and Georgians speak the Kartvelian languages spoken by 10 million people. A few examples of our culture and its mentality: sin, tsodva, and pity, satsodaoba, and compassion, or shetsodeba, I'm sorry, are the same word in our culture. We are one of the oldest Christian countries in the world with St. Andrews. ჩვენ მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული ქვეყანა ვართ. აქ მოღვაწეობდნენ წმინდა ანდრია, წმინდა მატათა, წმინდა სიმონი. ორი უკანასკნელი სწორედ აქ არის დასაფლავებული. 327 წელს ჩვენმა მეფეებმა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად აღიარეს. ღვინის ექსპერტთა უმრავლესობა მოგახსენებთ, რომ ღვინო ქართული სიტყვაა. საქართველო კი ღვინის სამშობლოა. მოდით სწრაფად გადავხედოთ საქართველოზე სუპერ სახელმწიფოთა გავლენის ცვალებადობას. The shifts of superpower influence in Georgia. There are numerous examples. უამრავი მაგალითი არსებობს იმისა, თუ როგორ ეკიშპებოდნენ სუპერ სახელმწიფოები ერთმანეთს ამ უძველეს ქვეყანაზე გავლენის მოსაპოვებლად. მაზდიანური სპარსეთი ანტიკურ ელადას უპირისპირდება. ირანი ბიზანტიის იმპერიას, ბიზანტია არაბებს, არაბები ოსმალებს, მონღოლები არაბებს, ირანი ოსმალებს, ოსმალები რუსეთის царიზმს. Versus the Russian Tsarism, Soviet Union versus the West in the beginning of the 20th century, and now NATO versus Russia. So for us Georgians, we can almost say that this is a very, natural condition. We come to it once in a century. უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში საბჭოთა კავშირი დასავლეთს და ახლა ნატო რუსეთს. ჩვენთვის ქართველებისთვის ეს თითქმის ბუნებრივი ჩვეული მდგომარეობაა. საუკუნეში ერთხელ მაინც ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდებით ხოლმე. სწორედ ამ ტექტონურ შეჯახებათა დროს მოვლენები ჩვენს ქვეყანაში მეტად უსიამო და შემაშფოთებელ ფორმებს იძენს. ნება მომეცით მოგახსენოთ, რომ ყოველთვის, როდესაც ახალი იმპერია ახალ იდეოლოგიას გვახევს თავს, ქართველთა გულუფრხვილო, თუმცა ყოველთვის ძალიან მცირე ნაწილი ფიქრობს, რომ ეს უკანასკნელად ხდება, რომ ეს გაჩერება უკანასკნელია და აღარაფერი შეიცვლება. გარედან მოსული იდეოლოგია ყოველჯერზე გვიცხადებს: მე თქვენ წინა იდეოლოგიისგან გაგათავისუფლებთ. მე ვფლობ უზენაეს ჭეშმარიტებას. ყველაფერში მე უნდა მომბაძოთ. საქართველო კი 1000 წლეულების მანძილზე სწორედ იმან გადაარჩინა, რომ ამას არ აკეთებდა. ჩვენ ყოველთვის განვასხვავებდით თავსმოხვეული იდეოლოგიის ჩვენთვის მისაღებ ნაწილს კულტურისთვის უცხოსა და მიუღებლისგან. მხოლოდ ამ გზით გადავრჩით და ამ გზით განვაგრძობთ სვლას მომავალში. And this is the way we will continue in the future, moving forward. We are being lectured about tolerance, and I want to show you photographs of evidence which are older than the countries who are lecturing us about the importance of tolerance.
This is a Muslim mosque and the church on the same street in ჩვენ Tbilisi. შემწყნარებლობაზე ვსაუბრობდით. ამ ფოტოებზე გამოსახული მოწმობები უფრო ძველია ვიდრე ის ქვეყნები, ვინც შემწყნარებლობის თაობაზე ჭკუას გვარიგებს. ეს თბილისში ერთ ქუჩაზე მდებარე მუსულმანური მეჩეთი და ეკლესიაა. სინაგოგაც ამავე ქუჩაზეა. ამ ფოტოზე მეჩეთის კიდევ ერთი ხედია, მის უკან მდებარე ეკლესიით. ამგვარად ჩვენს კულტურაში საუკუნეთა მანძილზე ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები ერთმანეთის შევიწროების გარეშე მშვიდობიანად თანაარსებობდნენ. We are very proud and especially proud ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ უძველესი ებრაული დასახლებები საქართველოში 26 საუკუნის ისტორიით ერთადერთი მსგავსი დასახლებებია მთელს მსოფლიოში, რომელთაც ანტისემიტიზმის დოკუმენტურად დადასტურებული ერთი შემთხვევაც კი არ უკავშირდება. ამგვარად, მიუხედავად ჩვენი მუდმივი გახსნილობისა და მხურვალე მზაობისა, ჩვენს ქვეყანაში ახლად მოსულთაგან რაიმე ვისწავლოთ, შემწყნარებლობა ნამდვილად არ გვესწავლება. ჩვენი და კიდევ მრავალი ქართველის აზრით, სექსუალური პერვერსიების რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობათა კონცეფციაზე მიბმა ხელოვნური იდეოლოგიური ხრიკია, რომელსაც დასავლური პროპაგანდის ერთი ნაწილი უკვე რამდენიმე ხანია მიმართავს. მას უმცირესობის ჭეშმარიტ დეფინიციასთან არანაირი კავშირი არ აქვს. სწორედ ამაში იმალება დებატების არსი. recently employed by the certain part of Western propaganda, which has nothing to do with the genuine definition of minorities. And this is where the essence of the debate lies. Please continue. Let's look at the key problems of Georgia and let us see if any of them are being addressed by this propaganda. We have 25% of territories occupied. მოდით გადავხედოთ საქართველოს ძირითად პრობლემებს და ვნახოთ ეს პროპაგანდა რომელიმე მათგანს თუ ეხება. ტერიტორიათა 25% ოკუპირებულია, 300,000 კაცი, ქვეყანაში მცხოვრები ყოველი მე-12 ადამიანი აფხაზეთიდან ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან დევნილია. 300,000-ზე მეტი ნარკომანია. ბატონი სააკაშვილის პოლიტიკური რეჟიმის წყალობით ბოლო ათწლეულის მანძილზე მსოფლიოს ლიდერებად ვიქეცით პატიმრობაში მყოფი მოსახლეობის პროცენტული რაოდენობით, აბორტების პროცენტული რაოდენობით. საქართველოს მთლიანი მოსახლეობის 2-დან 4%-მდე აბორტს ეწირება. საგარეო დავალიანების ზრდის ტემპით 1 მილიარდი დოლარიდან 12 მილიარდამდე ზრდა. ემიგრაციის პროცენტული რაოდენობის ზრდით. ყოველი მეოთხე ქართველი საზღვარგარეთაა საკუთარი ოჯახი რომ შეინახოს. ამის გამო ეკონომიკა ემიგრაციიდან ქვეყანაში შემოსულ ფულზე დამოკიდებული ხდება და კაზინოებისა და აზარტული თამაშების ბიზნესის სწრაფი ზრდით. ამ უკანასკნელთან მიმართებაში ჩვენ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური ქვეყანა ვართ. შედეგად ჩვენ კატასტროფული დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს. გაეროს ეგიდით ჩატარებულ კვლევაში მოცემული პროგნოზის თანახმად 2050 წლისთვის ამ უძველესი ერის მთლიანი მოსახლეობა 28%-ით შემცირდება. აქედან ეთნიკური ქართველების რაოდენობა და ჩვენ ძალზედ ვამაყობთ იმით, რომ ამ ქვეყანაში ერთადერთ ეთნოსს არ წარმოადგენთ. 50%-ით მოიკლებს. ქართველი ერი და ქართული ენა გადაშენებადი ერების და ენების სიაშია შეტანილი. And Georgian nation and Georgian language are put on the list of dying nations and dying languages. Now, you have a family of foreign financed and sponsored non-governmental institutions. ჩვენ გვყავს მთელი რიგი უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც თითს არ ანძრევენ ამ პრობლემის მოსაგვარებლად და საერთოდ არ ანაღლებთ ეს დაღმავალი ტენდენციები. მათი არსებობის მთავარი მიზანი საქართველოს ეკლესიაზე შეტევა და ქართული ტრადიციების წინააღმდეგ გალაშქრებაა. სიტყვით ისინი პატივსცემენ ჩვენს პატრიარქს, მაგრამ საქმით არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ქვეყნის რეალური პრობლემების აქცენტირება მოხდეს. თელ ძალისხმევას იმას ახმარენ, რომ ოჯახი და ტრადიციული მორალური ღირებულებანი გაანადგურონ, პერვერსიები და მათი პროპაგანდა კი წაახალისო. They do nothing to address country's real problems and they do everything to destroy family, traditional moral values, and support perversion and its propaganda. So my question is, what conclusion? ჩემი შეკითხვაა ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე. რა დასკვნები უნდა გააკეთოს ქართულმა ხალხმა დასავლური პოლიტიკის მიზნების თაობაზე? ამას გულის ტკივილით ვამბობ, როგორც დასავლური კულტურის დიდი ენთუზიასტი და მოსარჩლე. With pain in my heart. Let's move on.
This is a famous photograph of a visit by George W. Bush. ამ ფოტოზე საქართველოში უმცროსი ჯორჯ ბუშის ცნობილი ვიზიტია აღმოჩნდილი. ეს ფოტო იმ ფანჯრიდან, რომელთანაც ჩვენ ვხედავთ, 15 მეტრის დაშორებით არის გადაღებული. თავისუფლების მოედანზე. ამ ვიზიტის დროს პრეზიდენტი ბუში სააკაშვილის მმართველობის ქვეშ მყოფ საქართველოს დემოკრატიის შუქურად მოიხსენიებდა. შეგიძლიათ ეს CNN-ის ან BBC-ის ვებგვერდებზე იხილოთ. ახლა ვნახოთ დემოკრატიის ამ შუქურამ რა მოუტანა საქართველოს. სააკაშვილის 9-წლიანი მმართველობის პერიოდში 330,000 ადამიანი მოხვდა ციხეში. ეს მთლიანი მოსახლეობის 7.5%-ს, ეთნიკური ქართველების 10%-სა და სამუშაო ასაკის ქართველი მამაკაცების პოპულაციის 35%-ს წარმოადგენს. Mr. Saakashvili's 9-year rule. This represents 7.5% Davrundi. This represents 7.5% of total population, 10% of ethnic Georgians, and 35% of working age Georgian males. No ruler, no modern ruler around the world has jailed in his own country such a big percentage of his population. So either he is right and we are the most jailable and terrible nation in the world, intolerant and to be killed, თანამედროვეობის არც ერთ მმართველს მთელს მსოფლიოში თავისი ქვეყნის მოსახლეობის ასეთი დიდი რაოდენობა ციხეში არ გამოუმწყდებია. ან სააკაშვილია მართალი და ჩვენ ყველაზე ამაზრზენი ერი ვართ მსოფლიოში, რისთვისაც ციხეს, შეუწყნარებლობასა და განადგურებას ვიმსახურებთ, ან ის დემოკრატიის შუქურა არ ყოფილა. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ციხეში ხალხის აქტიურად ჩაყრის აღნიშნულ პერიოდში საქართველომ მთლიან მოსახლეობაზე პატიმართა პროცენტული რაოდენობის მაჩვენებლით 51 ადგილიდან მეორეზე გადაინაცვლა ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ. გამამართლებელი განაჩენის რაოდენობრივი წილი ამ დაპატიმრებებში ოფიციალური სტატისტიკის თანახმად 0.1% იყო. პუტინის სასამართლოში კი ეს მაჩვენებელი 5-ჯერ მაღალია. ქართულმა სასამართლოებმა პროცენტის მხოლოდ 1% გაამართლა. უდანაშაულოდ ცნო. დანარჩენი ციხეში გაგზავნა. ამგვარად, გამამართლებელი განაჩენის წილი 5-ჯერ დაბალი იყო, ვიდრე პუტინის სასამართლოებში და 120-ჯერ დაბალი, ვიდრე 1930-იან წლებში სტალინის სახელგანთქმული ტროიკების დროს, რომელთა გამამართლებელი განაჩენის წილი ოფიციალური სტატისტიკით 12-დან 14%-მდე მერყეობდა. სააკაშვილის მმართველობის პერიოდში 9,940 ბიზნესის კონფისკაცია მოხდა. მათი მფლობელები ციხეში გაგზავნეს და აიძულეს ეს ბიზნესები, ბიზნესწილები, შენობები, მანქანები, ნაღდი ფული სააკაშვილის მთავრობისა და მისი მოკავშირეებისთვის გადაეცათ. ბატონი სააკაშვილის პოლიტიკური ოპონენტებისთვის საეჭვო ვალების შეწერა და დამოუკიდებელი მედიის განადგურება. აი საქართველოში დემოკრატიის შუქურის მიერ ჩადენილი საქმეები. Beatings of suspicious deaths of Mr. Saakashvili's political opponents and crushing of independent media is what the beacon of democracy did in Georgia. They also went ahead and established pseudo-opposition parties in parliament, which everybody knew were fully controlled by them. Moving on. If I'm wrong, let's just take the photographs because the pictures are worth 1,000 words. ისინი კიდევ უფრო წინ წავიდნენ და ფსევდოოპოზიციური საპარლამენტო პარტიები ჩამოაყალიბეს, რომელთაც და ეს არავისთვის საიდუმლო არ იყო, მთლიანად აკონტროლებდნენ. თუ მე ვცდები, მაშინ ფოტოებს შევხედოთ, რადგან ფოტოები 1000 სიტყვაზე უფრო სარწმუნოა. 2007 წლის 7 ნოემბერი. მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევა. ამ სურათზე საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს, ავთანდილ ჯორბენაძეს ფიზიკურად უსწორდებიან. ამ სურათზე კი თქვენ ხედავთ, როგორც ცემენ და კლავენ მშვიდობიან მომიტინგეებს დამოუკიდებლობის დღეს, 2011 წელს, 26 მაისის ღამეს. ისევ 7 ნოემბრის ფოტოები. ეს კი 26 მაისია. აი რა დაემართა ხალხს, რომელიც ამ გამზირზე სააკაშვილის დესპოტური რეჟიმის წინააღმდეგ საპროტესტოდ გამოვიდა. თქვენ მათ ფოტოებზე ხედავთ სასიკვდილოდ ნაცემებს. უნდა დავამატო, რომ ორი მოკლულის გვამი ახლომდებარე შენობის სახურავზე დამალეს რუსთაველის გამზირზე. მეორე დილას კი პრეზიდენტმა სააკაშვილმა დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი სამხედრო აღლუმი ჩაატარა. მოდით მის სახეს შევხედოთ მეორე დილას. Two people who died, the martyrs, were hidden on the rooftops of a nearby store on Rustaveli Avenue. And the next morning, President Saakashvili held a military parade to commemorate the day of the independence. And moving on, let's see his face next morning. This is
This is 10 yards from the blood that you saw on the photographs. და ეს სისხლის ზღვრის ადგილიდან 10 მეტრში მოხდა. მეორე დილას ხიარული აღლუმი ჩატარდა უცხოელ წარმომადგენელთა და ელჩთა მონაწილეობით. გასულ ღამეს მომხდარი საშინელების წინააღმდეგ უცხოელი წარმომადგენლებისგან პროტესტის ერთი სიტყვაც არ მოგვისმენია. ბედნიერი სახეებით უმშვენებდნენ მხარს სააკაშვილს. ერთი წლით შემდეგ ისინი შეეცადნენ საქართველოში სექსუალურ პერვერსიათა პირველი აღლუმი ჩაეტარებინათ, რის გამოც ქართულმა მოსახლეობამ თავისი მშვიდობიანი პროტესტი გამოხატა. They tried to hold first parade of sexual perversion in Georgia, and Georgian population opposed it peacefully. Unlike those beatings and blood, not a single person was even beaten or killed. There were some injured on the protesting side. This is the peaceful walk. ამის წინ აღწერილი მოვლენებისგან განსხვავებით, არც ერთი ადამიანი არ უცემიათ და წვეთი სისხლიც არ დაუყრიათ. მომიტინგეთა რიგებიდან ზოგიერთი ფიზიკურად დაზარალდა. დიახ, დევნასა და სირბილს მართლაც ჰქონდა ადგილი. ამის შემდეგ უკლებლივ ყველა უცხოელმა წარმომადგენელმა და საელჩომ საჭიროდ ჩათვალა გამაფრთხილებელი, საპროტესტო განცხადება გაეკეთებინა და ეს მოვლენა დაეკმო. ამგვარად დასავლელი წარმომადგენლების რეაქცია მკვეთრად განსხვავებულია იმ შემთხვევებში, როცა საქართველო ცდილობს თავისი ჭეშმარიტი სამოქალაქო უფლებანი და მორალური ტრადიციები დაიცვას. მოდით დემოკრატიის შუქურის საქმეებს დავუბრუნდეთ. Stated that he is libertarian in his economic policy. მან განაცხადა, რომ თავის ეკონომიკურ პოლიტიკასთან მიმართებაში ის ლიბერტარიანელია. ყველა ვისთვისაც ეს ტერმინი ნაცნობია, ლიბერტარიანიზმი მთავრობის მხრიდან ფულის ხარჯვის, ქვეყნის ეკონომიკაში ჩარევისა და ბიუროკრატიის მინიმუმამდე შემცირებას გულისხმობს. And minimize bureaucracy and minimum interference of the government in the economic affairs of the country. Let us take a look at the palace that Mr. Saakashvili has built for himself, which could be envied. ახლა კი იმ სასახლეს შევხედოთ, რომელიც სააკაშვილმა თავისთვის აიშენა და რომელიც სადამ ჰუსეინისა და თურქმენბაშის ერთობლივ ნაგებობას გავს. ლიბერტარიანელი პრეზიდენტის შენობის ღირებულება დაახლოებით 9 მილიარდი ლარია, დაახლოებით 300 მილიონი დოლარი. ახლა კი შევხედოთ ფოტოებს, რომლებიც ასახავს თუ როგორ უსწორდებიან ოპოზიციონერ პარლამენტის წევრს, რომელიც სასახლის ადგილას მიწას ფლობდა და მის გაყიდვაზე უარი თქვა. შეხედეთ ამ ადამიანს, რომელიც ცემით სიკვდილის პირას მიიყვანეს ლიბერტარიანელი პრეზიდენტის, დემოკრატიის შუქურის ბრძანებით და რომელიც ძლივს გადაარჩინეს ლატვიაში მძიმე ქირურგიული ოპერაციის შემდეგ. In Latvia on surgeries or in Lithuania on surgeries after the beating by the beacon of democracy. Next slide. This is the beating of Kobadavitashvili, his opposition politician. ამ სლაიდზე კი ნაცემი კობადავითაშვილია, ოპოზიციონერი პოლიტიკოსი. რამდენადაც ცნობილია, სააკაშვილი მისი შვილის ნათლიაა. მეორე ფოტოზე ჯონდი ბაღათურიაა, გახლეჩილი კისრით. ეს 7 ნოემბრის მოვლენაა. ეს გიორგი გაჩეჩილაძე, ცნობილი ქართველი მსახიობია. 7 ნოემბერს დემოკრატიის შუქურის მიერ ცემით თითქმის სიკვდილის პირას მიყვანილი. This is November 7th events. Next slide. This is Georgi Gachechiladze, the famous Georgian artist, beaten to near death in November 7th events by the beacon of democracy. Next slide. These are the pictures of the businesses being stormed. ეს იმ ბიზნესების ფოტოებია, რომლებშიც სააკაშვილის მთავრობა შეიჭრა. დაწვა ან მისი კონფისკაცია მოახდინა. ამ სიაში 9940 ბიზნესი შედის. ფოტოზე გამოსახულია შენობები ლიბერტარიანელმა მთავრობამ ააშენა. მთავრობამ, რომელიც ამტკიცებდა, რომ ეკონომიკაში მემარცხენე აზროვნებასთან საერთო არაფერი ჰქონდა. Leftist thinking in the economic arena. These are buildings on which this is a picture of a 350 million. თქვენ ხედავთ 350 მილიონი ლარის ღირებულების პარლამენტს, რომელიც აღარ ფუნქციონირებს, რადგან ჩვენი პარლამენტი ძველ შენობაში ბრუნდება. ამგვარად ეს წყალში გადაყრილი ფულია. ფოტოებზე ხედავთ ჩვენი ლიბერტარიანელების მიერ აგებულ უაზრო, გაურკვეველი დანიშნულების შენობებს. მილიონობით ლარი გაიფლანგა მათი, როგორც საქართველოს დიდი აღმშენებლების იმიჯის შექმნაში. ისინი კი იმავდროულად ბაზარზე ორიენტირებულ ლიბერტარიანელ პოლიტიკოსებად აცხადებდნენ თავს.
ფოტოების წყება შეიძლება უსასრულოდ გაგრძელდეს, მაგრამ სურს ჩემი პრეზენტაცია აქ შევამოკლო და კანონთან დაკავშირებულ მდგომარეობას დავუბრუნდე. And I want to limit the presentation here and go back to the situation in hand regarding the law, because I think the West needs to draw very specific conclusions from the previous experience. ვფიქრობ, დასავლეთმა წარსული გამოცდილების საფუძველზე მკაფიო დასკვნები უნდა გააკეთოს და გააცნობიეროს, რომ საქართველოში საკუთარი იმიჯის მნიშვნელოვანი გაუმჯობესება სჭირდება. დასავლეთი უნდა წარმოგვიდგეს იმ ძალად, რომელიც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს და ჩვენ ამას დიდად ვაფასებთ. ძალად, რომელიც საქართველოს პროგრესს უჭერს მხარს, მაგრამ ამავდროულად განსაკუთრებულ პატივისცემას გამოხატავს ჩვენი საზოგადოების ტრადიციულ ფასეულობათა მიმართ. ზემოთაღნიშნული კანონი, რომელიც მიღებული იქნა, საქართველოში აღიქმება როგორც დასავლეთის დაკვეთა, რომელსაც ჩვენი პარლამენტი ერთსულოვნად დაემორჩილა და რომელიც ჩვენმა მოსახლეობამ თითქმის ერთსულოვნად უარყო. Is viewed in Georgia as something ordered from the West, unanimously obeyed by our parliament, and almost unanimously rejected by our population. And hence, the parallel I am trying to draw here. მე მსურს პარალელი გავავლო ძველ პოლიტიკურ რეჟიმსა და ახალ პოლიტიკურ რეალობას შორის. საქართველოში პოლიტიკური ცვლილებების მიუხედავად, დასავლეთი, როგორც ჩანს, ქართული ტრადიციებისა და მორალურ ღირებულებათა იგნორირების პოლიტიკას აგრძელებს. ამ ქვეყნისთვის, რომელსაც მთელი რიგი პრობლემები აქვს მოსაგვარებელი, მათზე პრეზენტაციაშიც ვისაუბრეთ. აღნიშნული კანონის ასპექტები ყველაზე ნაკლებად პრიორიტეტულია. მათ გარდა კიდევ უამრავი საკითხია გადასაწყვეტი. პრეზენტაციის დასასრულს ვიტყვი, რომ თუ დასავლეთ საქართველოში პოზიციის გამტკიცება და საკუთარი იმიჯის გაუმჯობესება სურს, მან ჩვენს ქვეყანასთან დამოკიდებულება უნდა შეცვალოს და წმინდა დასავლურ საზოგადოებად საქართველოს გარდაქმნის დაუფიქრებელ მცდელობაზე უარი თქვას. Wants to strengthen its position in Georgia and improve its image in Georgia, it must find a new approach to this country. And instead of attempting to thoughtlessly convert Georgia into a full Western ეს ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ ძალზე განსხვავებულები ვართ. არც უკეთესნი, არც უარესნი, მაგრამ განსხვავებულები. დასავლეთმა უნდა გააცნობიეროს, რომ საქართველოს შეუძლია გახდეს და გახდება კიდეც ქვეყანა, რომელიც დასავლური პროგრესის ჯანსაღ ნაწილს გაითავისებს, მაგრამ უარს იტყვის ყველაფერზე, რაც ამორალურია და ჩვენს ოჯახურ ტრადიციებს ეწინააღმდეგება. გმადლობთ ყურადღებისთვის. ბოლო რამდენიმე წუთითაც ვისარგებლებ. სანამ ერთმანეთს დავემშვიდობებოდეთ, ვინმეს შეკითხვის დასმა ან კომენტარის გაკეთება ხომ არ სურს. კომენტარები აუდიტორიიდან. მსურს მოგახსენოთ, რომ ეს იყო შესანიშნავი პრეზენტაცია და დიდ მადლობას გიხდით მისთვის. ჩემის მხრივ ერთ რამეს დავამატებ, რომ უფრო ცხადი გავხადო, რასთან გქონდა საქმე. ცხოვრების განმავლობაში ევროპის გავლენიან ორგანიზაციებში მომიწია მუშაობა. ერთ დღეს ჩემს კოლეგებს დავურეკე და სააკაშვილის დროინდელ საქართველოში სამართალდამცველთა, პოლიციელთა საერთო რაოდენობა მოვახსენე. კოლეგებმა მითხრეს, დიდი ქვეყანა ყოფილხართ, დაახლოებით 25 მილიონიანი მოსახლეობითო. ამგვარად სააკაშვილის დროს პოლიციელთა რაოდენობა იმდენად დიდი იყო, რომ 45-50 მილიონიანი ქვეყნისთვის იკმარებდა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სახელმწიფო პოლიციური იყო, არა მხოლოდ დესპოტური და არადემოკრატიული, არამედ პოლიციურიც. შეგვიძლია ვნახოთ საერთაშორისო სტანდარტებთან შედარებით, რამდენი პოლიციელით მეტი მოდიოდა საქართველოში ერთ სულ მოსახლეზე. ეს მართლაც გასაოცარი იყო.
In Georgia, if you take these numbers, it was very surprising. Thank you, Jeff. Thank you. More questions, more comments also? I have can I say, I have no comments because first of all I want to thank great thanks, not only thanks, great. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ორგანიზატორებს. მართლაც განცვიფრებული ვარ. ჩვენ ნორმალურ მოქალაქეებს ნამდვილად გვჭირდება ამ ტიპის პრეზენტაციები. We really need, normal citizens really need this kind of action, and this is absolutely something very different. მოდით ვეძებოთ გზები, თუ როგორ გავხადოთ ამ ტიპის საუბრები უფრო პოპულარული. როგორ გავაღვიძოთ მათ მიმართ ინტერესი ადგილობრივ თუ საპარლამენტო დონეზე, იმიტომ რომ ასეთი საუბრები ძალზე სასარგებლოა. Speech, even in local level, in our governmental level, in TV, but mainly also for our friends country or European or US, because this is really useful, very useful, because this is absolutely excellent, very good, very well done with visual and real. პრეზენტაციები შესანიშნავად არის მომზადებული ვიზუალური თუ შინაარსობრივი თვალსაზრისით. წარმოდგენილი მასალა აუცილებლად უნდა გავრცელდეს. Jack's TV channel will do that. გიორგი ერმანიძე. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პრეზენტაციისთვის და ამ მშვენიერი თავშეყრის ორგანიზებისთვის. ასეთი კონფერენცია ძალზე სასარგებლოა. ის ინფორმაცია, რაც მოვისმინე, სრულად აღმაშფოთებელია. მისი 99% ჩემთვის უკვე ცნობილი იყო, მაგრამ ხელმეორედაც რომ უსმენ, თავიდან გაგიჟებს. მსოფლიოში სატანისტური რეჟიმი ბატონობს და ეს ახლა ჩვენს თვალწინ ხდება. ჩვენ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალები უნდა გავაერთიანოთ, რომ ეს შევაჩეროთ. United our, the forces worldwide to stop it. Thank you. I heard many people say that ბევრი ადამიანისგან გამიგონია, ეშმაკის ყველაზე დიდი ტყუილია, რომ ის არ არსებობს. he doesn't exist. Any other questions? სხვა შეკითხვები ან კომენტარები ხომ არ გაქვთ? ვფიქრობ, ქართველები შემოუერთდებიან ჩემს გულითად მადლობას კონფერენციის ორგანიზატორების მიმართ. I just want to